დილამშვიდობისა ჩემო საყვარელო ხალხო, როგორ ხართ? მოგვენატრით და მოგენატრით ალბათ თქვენც. ესე იგი მე აქ ყველას დავპატიჟებ და ალბათ უკვე სურათიც მოგაწვდით ინფორმაციას თუ რაზე იქნება დღეს საუბარი. დღეს საუბარი იქნება იმ საკითხზე, რომელიც დაანონსდა ქართველი ერის მიერ, რომ 21-დან 23 მარტამდე ვზეიმობთ ჩვენ ჯვარზე, ჯვრის მონასტერზე, მცხეთაში, ქართველი ერის გაერთიანებას. მიუხედავად იმისა, რომ ვიცით, რომ ქართველი ერი გაერთიანებულია და ამას ბევრი ლაპარაკი არ უნდა, მინდა შეგახსენოთ, რომ ქართველი ერი დღეს ცოტა ერთმანეთს დაუპირისპირდა, ამიტომ ეს რომ არ მოხდეს, ჩვენ კიდევ ერთხელ აღვნიშნავთ ქართველი ერის გაერთიანებას კიდევ ერთხელ და კიდევ 10-ჯერ და კიდევ 100-ჯერ ალბათ. აქედან გამომდინარე, ჩემო საყვარელო მეგობრებო, მე დღეს ვისაუბრებ თუ რა სახის იქნება ეს შეხვედრა და ზეიმი. ერთ-ერთმა ჩემმა მიმდევარმა ფოლოვერმა, უბრალოდ ინგლისური ენით რო ვიმშელოთ და ქართული ენით რო ვიმშელოთ მიმდევარმა, მკითხა ესეთი რამ, რომ რატომ არ ქვია ამას მოლოცვა და რატომ ქვია ამას ზეიმი. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ეკლესიაში მოსალოცად ნებისმიერ ადამიანს, ვინც იქ იქნება, შეგვიძლია ჩვეულებრივად შევიდეთ და მოვილოცოთ ეკლესია, თუმცა ამას არ ქვია ეკლესიის მოლოცვის ზეიმი, არამედ ამას ქვია საქართველოს ერის გაერთიანების ზეიმი. აი ასე ქვია ამას მეგობრებო. გადაუზიარეთ ეს ვიდეო ყველას, რომ მონაწილეობა მიიღონ ამ საკითხში და ახლა ვიმშელოთ თუ რას გავაკეთებთ ამ 3 დღის განმავლობაში ჯვრის მონასტერზე. როგორ დაიწყება ეს ყველაფერი და ასე შემდეგ. ამას რომ მიეცეს სახე და რომ ყველამ ერთად მივიღოთ ამაში მონაწილეობა მეგობრებო. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დღეს ძალიან დაძაბული ვითარება გვაქვს და ვინ იცის, რომ 23 მარტამდე, 21 მარტამდე რა მოხდება საქართველოში, ეს არავინ არ იცის, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია საქართველოს ერთობის მიზნით ზეიმი დავგეგმოთ და თუ ეს შედგება, თუ ეს არ შედგება, ეს ყველაფერი ღმერთის ნება იქნება. ვინ არის ამ საქმის ორგანიზატორი? მე მინდა გითხრათ, რომ ამ საქმის ორგანიზატორი არის თავად იდეა და ჩვენ ყველა მონაწილე ვართ ამ საქმეში. მაშასა და მე ჩვენ უგვექნება იმის ილუზია, რომ ვიღაცა მოაგვარებს ამ საკითხს, ჩვენ ყველა მოვაგვარებთ ამ საკითხს, ყველა ვიქნებით ორგანიზატორი ამ საქმისა. თუ კი ვინმე თქვენგანს აქვს ორგანიზატორული ნიჭი, ასევე ორგანიზატორული სურვილი, რომ თვითონვე გამოიჩინოს ორგანიზატორობა ამ საქმეში, დამიკავშირდით, დავუკავშირდეთ ერთმანეთს, გავანდოთ, აი თუნდაც ლაივში მოგიწევთ და გკითხავთ თუ თქვენ რა სახის ორგანიზატორობას გასწევთ ამ ზეიმში. მე მაგალითად ერთადერთი რაც შემიძლია რომ გავაკეთო, ჩემი ბავშვებით და ჩემი მეუღლით, არის ის, რომ 3 დღის განმავლობაში იქ ვიყო და მივიღო ხალხი და გადავცე ინფორმაციები თუ რას ნიშნავს ეს ყველაფერი, რა სახი აქვს ამას, ასევე შემიძლია წამოვიღო რამდენიმე ათეული ჩურჩხელა, წამოვიღო ჩვენი გამომცხვარი მაფინები, შევკერო მე თვითონ კაბა და მოვიდე და სხვათა შორის ჩემი საყვარელი მეზობელი, რომელსაც აქვს თავისი საცეკვაო ჯგუფი, ვთხოვო რომ მოვიდეს და სანახაობის მიზნით, სიხარულის მიზნით თავისი ჯგუფი აცეკოს ამ არაჩვეულებრივ ზეიმზე. რატომ ვამბობ იმიტომ არაჩვეულებრივ ზეიმს მეგობრებო, იცით? იმიტომ რომ ეს ზეიმი არის არა ვინმეს ორგანიზებული, არამედ ჩვენი ყველას ორგანიზებული და ასე იქნება ალბათ გაგრძელდება და ეს ყოველწლიურ სახეს მიიღებს, როგორც მაგალითად არის თბილისობა და ასე შემდეგ.
გადაუზიარეთ ეს ვიდეო ყველას მეგობრებო, ასევე ყურადღებით ვარ თქვენ კომენტარებთან, ვინ მოდიხართ, ნუ შეგეშინდებათ, ეს არის ადგილი, სადაც დაცულია ყველა და იქ არანაირი ცუდი რამე არ მოხდება, იქ არის არაჩვეულებრივი მაღალი სიხშირეების ენერგეტიკა ჯვარზე, სადაც ადამიანები თავისი სიხშირეებით გაათმაგდებიან. ასე რომ ნურავის შეგეშინდებათ გამოჩენის და იმის ხმამაღლა გაცხადების, რომ მე მოვდივარ, პირიქით ეს ჩვენს თანამემამულეებს უფრო მეტ სტიმულს შემატებს, რომ მოვიდნენ, მიიღონ მონაწილეობა, გამოჩნდნენ, გავიცნოთ ერთმანეთი, გავუზიაროთ ერთმანეთს მშვიდობა, სიყვარული, ქრისტეში გაერთიანება და ასე შემდეგ მეგობრებო. ჩემი პოსტი, აი ზუსტად ამ სურათით, საიდანაც ამოვჭერი ახლა ეს პოსტი, Facebook-ზე, შეგიძლიათ გადაუზიაროთ და იქ დაწეროთ თქვენი კომენტარები, მაგალითად რა. მე მოვდივარ ჩემს მეუღლესთან, ჩემს სამშვილთან ერთად, ან მარტო, ან ჩემს მეგობრებთან ერთად, რამდენი ვართ, საიდან ვართ, როგორ ვართ, აი ეს რომ ყველამ დააფიქსიროს, მეგობრებო, იმიტომ რომ სხვათა შორის რაიონებიდან ჩამოსვლა საქართველოში უჭირთ და კარგი იქნება თუ ჩვენ დავკავშირდებით ერთმანეთთან და ზოგ ადამიანს წამოვიყოლებთ, შეიძლება კიდევაც გულისხმიერება გამოიწვიონ მარშრუტკის მძღოლებმა და სრულიად უფასოდ წამოიყოლონ ხალხი ამ ღონისძიების გამო. ჩვენ ერთადერთი რაც უნდა შევძლოთ მეგობრებო, გაერთიანება პრაქტიკაში. ჩვენ მარტო სიტყვით ვერ გავერთიანდებით, ჩვენ ასევე გვჭირდება პრაქტიკაში გაერთიანება და ეს გაერთიანება იქნება, როდესაც თანამემამულეს დაუდგება გვერდში აი ამ იდეის გარშემო. ხო, თუ კი აი ამ მარშრუტკის მძღოლებს, ამ ავტობუსის მძღოლებს ეცოდინებათ, სად მივდივართ, შეგვიძლია ასევე გავანდოთ, ჯგუფურად მივიდეთ და აი ესე ვთხოვოთ, რომ იქნებ წინასწარვე მოვამზადოთ ვითარება, რომ აი ამ დღეებში თუ შეძლებენ მარშრუტკის მძღოლები ხალხის გამოყოლებას საქართველოში, ალბათ მეგობრებო 22 მარტი იქნება ყველაზე შედეგიანი, იმიტომ რომ 21-ში ჩვენ 17-ში ეს პარასკევი დღეა და სამუშაო დღეა, ჩვენ 17 საათის მერე ავალთ და იქ ვიქნებით, დილით ალბათ ვერ მოახერხებს ხალხი მოსვლას, იმიტომ რომ სამსახურებში იქნება. ამიტომ 17-ში ჩვენ ავალთ იქ, ვინც მოვა იმ დღეს შევხვდებით, რამდენიც ვიქნებით, შემდეგ ან დარჩებიან იქ, ან კარვებით დარჩებიან იქ და შემოგვიერთდებიან ჩვენ, ან კიდე წავლენ სახლში და კვლავ მოვლენ, ანუ მოსულა ყველანაირი თავისუფალი აქცია, მაგალითად კარვების გაშლა, მანქანაში დაძინება, ერთმანეთის შეფარება და ასე შემდეგ, მეგობრებო, ეს არის გაერთიანება, ეს არის წარმოიდგინეთ, რა თუ ვინმე ყოფილხართ ლაშქრობაზე, გაიხსენეთ ის დრო, ჩვენ დაგვაკარგინეს ეს დრო, მაგრამ გაიხსენეთ ის დრო, ლაშქრობაზე, როდესაც მივდიოდით, ჩვენ ხომ იქ არ ვფიქრობდით ბევრ რაღაცეებზე, რომ იქ ვისთან დავიძინებთ, როგორ დავიძინებთ, რანაირად დავიძინებთ, ჩვენ ვენდობოდით აბსოლუტურად ღმერთს და ნუ მიგქონდა ის რაც შეგვეძლო რომ წაგვეღო, კარავი იქნებოდა ეს თუ იქნებოდა რა ვიცი მხოლოდ სპალნიკი, ხო? ამიტომ მე ჩემი თხოვნა არის რომ გავთავისუფლდეთ იმ დაძაბულობისგან, რაც შეგვიქმნეს და როგორც ადრე იყვნენ ჩვენი წინაპრები, ისე გავაკეთოთ. თუნდაც ნაბდები წამოვიღოთ და ნაბდებში გავეხვიოთ. ამას აკეთებენ მეცხვარეები და ძალიან მარტივია ერთი დღის გათენება ნაბდაში, ხო? არც ქცივა და არც გაწვიმს. ამიტომ მეგობრებო, რა მინდა გითხრათ, იცით? გავიხსენოთ ისევ ჩვენი თავისუფალი სული, რომ არაფერზე არის დამოკიდებული და ღმერთის მინდობაზე არის წასული ამ ღონისძიებაზე. აი მაგალითად, რა მოხდება და როგორ მოხდება, იყოს ეს სიურპრიზი ჩვენთვის. რას გვიმზადებს ღმერთი, ხო? აი ამის იქნებ რა საოცარ რაღაცებს გვიმზადებს ღმერთი და რა საინტერესო ადამიანებს გაგვაცნობს, ვის გადაგვყრის ერთმანეთს, თვალი თვალს გაუსწორდება,
აგერ Facebook-ის მეშვეობით რო ვიცნობთ ერთმანეთს, როგორც იქნება პირისპირ გავიცნობთ ერთმანეთს, ხო? და ეს იქნება ძალიან დიდი ენერგეტიკული ველის ამაღლება, იცოდეთ რა? და როგორც უკვე გითხარით, თუ შენ ხარ 100 სიხშირეზე, 100-ული პირობითად ავიღოთ, შენ იმ ჯვარზე გაგიათმაგდება უფრო სწორედ და ახვალ 1000-ზე, 1000 სიხშირეზე. ანუ ეს ღმერთთან შეერთებისთვის ჩვენ გვჭირდება 1500 ჰერცი. თუ ჩვენ 1500 ჰერცზე ვიქნებით ყველა 100-ული, წარმოგიდგენიათ რამხელა გაერთიანება გვექნება ღმერთში? იმიტომ რომ მე როგორც უკვე გითხარით, ჯვარზე არის არაჩვეულებრივი ენერგეტიკა. აქ დგომით 1 საათის დგომით შენი სიხშირეები მაღლდება და თუ კი შენ იყავი 200 ჰერცზე ან გადამრჩენი ჰერცები, დღეს არის 500-ზე ნაკლები თუ ხარ შენი ჯანმრთელობა საგრძნობლად ავადდება. ამიტომ თუ კი 500-ზე გაქვს შენ ჰერცი დასული, ხომ? აუცილებლად უნდა აიმაღლო 1000-ზე ან 1500-ზე, მეგობრებო, და გავაკეთოთ ეს ერთად. ძალა ერთობაშია. ჩვენ არ გვჭირდება რაღაცა პროტესტი და ნეგატიური აზრების შექმნა, ჩვენ აქ გვჭირდება ღმერთში გაერთიანება. ერთმანეთში გაერთიანება. ღმერთი თვითონ სიტყვა გვეუბნება, რომ ღანი მე და ერთი ვართ. ჩვენ დროში გაერთიანება, ჩვენ ღანში გაერთიანება გვჭირდება. ეს ღანი უნდა დრო საერთოდ ღმერთისთვის არ არსებობს, მაგრამ თუ კი ღმერთისთვის არსებობს ღანი, უნდა გავიგოთ რა არის ღანი. ღანი არის ის, რასაც ჩვენ ვქმნით. ჩვენი გუშინ მქონდა მატრიცაზე საუბარი, ხო? ჩვენი აზრობრიობიდან გამომდინარე მატრიცის შექმნა არის ღანი. გინდა იყო ბედნიერი, მაშინ უნდა წარმოქმნა ბედნიერება. არავინ არ გაჩუქებს შენ ამას, არც ღმერთი არ გაჩუქებს შენ ამას. შენ თვითონ უნდა შექმნა და წარმოქმნა ბედნიერება. ხო და მეგობრებო, ამდენი ხანი თუ ჩვენ 49 დღე გადის უკვე რომ პროტესტს აცხადებენ რუსთაველზე, ხალხი ეს პროტესტი ყოველთვის ნეგატიურია, მეგობრებო. ჩვენ რომ არ ვიყოთ ნეგატივში და ვიყოთ პოზიტივში, აუცილებლად უნდა ვიზეიმოთ რაღაც, გვიხაროდენ, დავუკრათ ის ინსტრუმენტები, რისი დაკვრაც შეგვიძლია და რისი წამოღებაც შეგვიძლია, უნდა ვიხაროთ, უნდა ვიცეკოთ, უნდა ვიცინოთ, უნდა გვიხაროდეს და ჩვენ თუ არ შევქმნით ეს, არავინ არ შეგვიქმნის დღეს ამას, იმიტომ რომ სატანა არის დედამიწაზე გაბატონებული და ცდილობს უფრო და უფრო დიდ მინუსებში და მინუს ენერგიაში ჩაიყვანოს ეს ხალხი და ამ დიდი მინუსის ენერგიის შედეგად შექმნას დედამიწის არსებობის გახანგრძლივება. ამიტომ ჩვენ ყველანი, ვინც ქართველები ვართ, გონი გვაქვს იმის, რომ ჩვენ შევიკრიბოთ და მინუსის და ტირილის და ვაების ნიადაგზე კი არ შევქმნათ ეს ენერგეტიკა, არამედ სიხარულის, ზეიმის, არანაირი ფული იქ არავითარი ფული და ვაჭრობა იქ არ მოსულა, მეგობრებო. იქ მოსულა მხოლოდ კეთილი გული, რასაც გასცემ შენია. აი ეს ფრაზები გავაცოცხლოთ, მეგობრებო, პრაქტიკაში. პრაქტიკაში გაცოცხლება იმას ნიშნავს, რომ მე სახლში ღმერთი მომცემს იმის შესაძლებლობას, რომ წამოვიღო, გამოვაცხო, გავაკეთო, მივიტანო, გავცე. ეს იქნება გაცემის, სიხარულის და მიღების ზეიმი. ჩვენი ქართული სულის, რომელიც დღეს დაკარგულია, ამის აღორძინება და აღდგენა. ეს იქნება თითოეული ადამიანის რწმენაში განმტკიცება, რომ ჩვენ ვარსებობთ, ქართული სული ჯერ კიდევ არის და ჩვენ შეგვიძლია ამის დამტკიცება ჩვენი საქციელებით და პრაქტიკით. პრაქტიკა არის ის, როდესაც ჩვენ მარტო კი არ ვისაუბრებთ და სადღეგრძელოზე ვიტყვით, რომ საქართველოს გაუმარჯოს და ჩვენ ზერს გაუმარჯოთ, არამედ ჩვენ ერთ დიდ სუფრას შევქმნით და დავინახავთ, რომ საქართველო გამარჯვებულია, საქართველო ზეიმობს. ეს არის ამ იდეის აზრი. ეს იდეა არის, რაც გაჩნდა, სული წმინდა მოგვაწოდა ეს იდეა, მეგობრებო, და ჩვენ თუ ამას არ გამოვიყენებთ, ჩვენ ვიქნებით საცოდავი ერი, რომელიც ყოველთვის იმ ბრძოლაში იქნება,
რომ გადადექის ძახილით და საბოლოო ჯამში გადადგება ერთი და მოვა სხვა მეორე იგივე. გესმით? ამიტომ ჩვენ ყველა ერთად შევხვდებით ჯვარზე, ვისაც ჯერ კიდევ ქართული სული აქვს შენარჩუნებული და ვისაც ახსოვს ეს ქართული სული რა არის, ვისაც ახსოვს როგორია ერთობა. ერთობაში, მეგობრებო, სიტყვა ერთობაში ასევე არის გართობა. ხომ? ვინ ერთობა? ღვთიური ჭეშმარიტი სული ერთობა. ამას ქვია ერთობა. და გავერთოთ, მეგობრებო. გავერთოთ და გავერთიანდეთ. აბა თქვენი აზრები მაინტერესებთ. კითხვები თუ გაქვთ. მაგალითად, მე გავაცხადე უკვე, მე ვიკერავ ჩემი ხელით წმინდა ნინოს კაბას. წმინდა ნინოს კაბით გამოვცხადდები თქვენთან. რა თქმა უნდა, შემოსაცმელიც მექნება, იმიტომ რომ იქ ეციება ჯერ კიდევ მარჩი ცოტა ცივა. მაგრამ მაგალითად, ვისაც რა შეგიძლიათ რა, ანუ როგორც შეძლებთ ისეთი ქართული ორნამენტებით თუ ქართული კულტურული ნიშნებით რა ქვია მაგას ინიციალებით ან ქუდი დაიხუროთ, ან რაღაცა აისხათ, ან ჩოხა ჩაიცვათ, ეს იქნება, ანუ რა იქნება, იცით მეგობრებო, ჩვენ დავინახავთ იქ თვალს, წყალი დავალევინოთ, ესე რომ ვთქვათ რა. ემზარს უნდა შემოსვლა, ემზარ, აბა შემოგიყვან. მე რო შემოგიყვანო, ეხლა ისეთი გაწეცილი ვარ, არ ვიცი, მე რო შემოგიყვანო, მაშინ მეც უნდა გამოვჭდე, მოიცადე ერთი წუთი ემზარ, ცოტა მოვწესრიგდები. ცოტა მოვწესრიგდები და ეხლავე შემოგიყვან. მანამდე თქვენი მაინტერესებს თქვენი აზრები. კარგი იყოს, არ უნდა ძალიან დიდი მოწესრიგება, როგორიც ვარ, ისეთი ვარ. თქვენ უკვე მიცნობთ ასეც და ისეთსაც. იქიდან გამომდინარე, მე შემოგიყვან ემზარ ეხლა შე. გამატებს თუ ვერ გამატებს? აი, ვერ გამატებს. Konnte nicht hinzugefügt werden, es იმას ნიშნავს, რომ ვერ გამატებს. რატო ვერ გამატებს, არ ვიცი. ალბათ ეს სურათი რომ აქ აღებული უკანა ფონზე? ხო და მეგობრებო, მომწერეთ. გაწეცილის გვიყვარხარო ფოტინე ამბობს. კი, მადლობა, მეც მიყვარხართ თქვენ ყველა, ამიტომ ამას მე დიდ ყურადღებას არ ვაქცევ ხოლმე, როგორ გამოვიყურებით, არამედ ჩვენ სულიერებაში როგორები ვართ, ეს არის მნიშვნელოვანი. ხო და მოდი აბა ამ სურათს წავშლი, გამოჩდები და იქნებ მაშინ დაგამატოს ემზარ. რატო ვერ შლის ახლა ამ სურათს? დაბლა ჩავწევ მაშინ. აი, გაწეცილი რო ვარ. არა უშოს, მე ხო ესეთი გაწეცილი ვარ სულ. ეხლა ვზივარ მზეზე ვეფიცხები, იმიტომ რომ დ-ვიტამინი მივიღო ცოტა. მოკლედ, აბა ემზარ, ეხლა შემოდი თუ შემოგიშვებს. არა, ვერ გიშვებს. ვის უნდა რომ გამოთქვას თავისი აზრი ამასთან დაკავშირებით, რაც მოხდება 21-დან 23 მარტამდე.
მაგალითად თუ ვინმეს გაქვთ ორგანიზატორობის ორგანიზატორული ნიჭი, ხო? მე არაერთ ორგანიზატორულ საკითხებში მიმიღია მონაწილეობა გერმანიაში. ნუ გერმანიაში ყველაფერი ადვილდება რატომღაც. მაგრამ მე მინდა რომ საქართველოშიც ვიყო ორგანიზატორულ საკითხებში ჩართული და აი ესეთ ღონისძიებებში მივიღო მონაწილეობა. მე რაც შემიძლია ერთადერთი ჩემი შესაძლებლობებიდან გამომდინარე თუ ვინმეს ესურვება რომ წამოიღოს მაგალითად სუფრების გაშლისთვის, ხო? იქ შეგვიძლია წამოვიღოთ ხალიჩები და ესე შიგა და შიგ გავშალოთ ესე იქ ძაღლებიც არიან, ხო? ძაღლები რო არიან, ამიტომ ხალიჩები არ გამოგვადგება. არ ვიცი, თუ შევძლებ რამდენიმე მაგიდას წამოვიღებ. რამდენიმე მაგიდას რო იქ გაეწყოს, თქვათ, სუფრა და დავალაგოთ ჩვენი წამოღებული რაც გვექნება რა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ 21-ში საღამოს შევხვდებით, ალბათ ეს იქნება გაცნობის, იქ მოლაპარაკების, როგორ გავაკეთოთ, რასაც დავდგათ, როგორ მოვაწყოთ, სცენა როგორ მოვაწყოთ, მაგალითად, სადაც ლექსებს წაიკითხავენ. თუ ვინმეს რუპორი აქვს, რა ვიცი, ალბათ წამოიღებთ ამ რუპორსაც, ან თუ ვინმეს იცით რა არის, კარაოკეს შემთხვევაში ხო, აი მაგეებსაც ვისაც აქვს რა საშუალება რომ ბოქსები წამოვიღოთ, რომ ცოტა ხმამაღლა გავიდეს ჩვენი ხმა, მაგალითად ლექსები, ჩვენ რასაც ვიტყვით, ჩვენ აზრებს რასაც გამოვთქვავთ, აზრების დაფიქსირება მოხდება, მეგობრებო, ჩვენ როგორ წარმოგვიდგენია ჩვენი საქართველო. ყველას ექნება იმის საშუალება, რომ ავიდეს სცენაზე და გამოთქვას თავისი აზრი. გესმით? აი ეს ამ ორგანიზატორულ საკითხებში თუ დავეხმარებით ერთმანეთს, ხო, ძალიან მაგარ რაღაც მოეწყობა. ეს იქნება რა, იცით, რომ სიტყვის გამოთქმას აქვს დიდი ძალა. თქვენ თუ ამოხვალთ იქ და დააფიქსირებთ, ან ჯვარზე, თან მით უმეტეს ამ ხელა ენერგეტიკულ ადგილზე, დააფიქსირებთ თქვენს მოსაზრებას, ეს ზეცასთან პირდაპირ კავშირშიავა. იცოდეთ, რომ ღმერთი შეისმენს იმ იდეებს, რომელი იდეებიც არის ღმერთისთვის მისაღები. ამიტომ ყველამ უნდა დავაფიქსიროთ ჩვენი იდეა. მოამზადეთ სიტყვა მაგალითად, თქვენი სიტყვა მოამზადეთ, როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი თავისუფალი საქართველო, გაბწყინებული საქართველო, რა უნდა გაკეთდეს გაბწყინებული საქართველოსთვის. დამერწმუნეთ, ჩვენ გვაქვს 3 დღე იმისთვის, რომ აი ამაში ჩავატიოთ ჩვენი აზრები და ჩვენი იდეები. იყოს თუნდაც 20 ადამიანი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ 20 კი არა, 20-ზე 100-ჯერ 20 იქნება, იმიტომ რომ ეხლა პირადშიც მიკავშირდებიან ბევრი, რომ მოდიან სხვადასხვა კუთხეებიდან, ვიცი რომ უკვე 100-ზე მეტი ადამიანი მოვა. ამიტომ მოკლედ ერთი სიტყვით ჩვენ ყველას გვჭირდება, განსაკუთრებით მამაკაცებო, ქალებო, რომლებიც ვაჟკაცები ხართ, მოდით 17-ში ჩვენ ვისაუბროთ იმ თემებზე, სად რა როგორ განვალაგოთ, ხვდებით? და 22-ში უკვე იქნება, 21-ში მოდით, 22-ში უკვე იქნება ესე იგი შეხვედრა და მიღება ხალხის, ვინც მასიურად მოვა და ესე რო არ მოხდეს, მეგობრებო, რომ ჩვენ ყველა დაველოდოთ ერთმანეთს, ამ სცენას უკვე სცენა იქნება მომზადებული და ეს სცენა გავა ლაივით. ამ სცენაზე ყველას ექნება სათითაოდ, ვინც მოვა, გავეცნობით ერთმანეთს, ავა სცენაზე სურვილსა მიხედვით რა, თუ ესურვება მას, რომ თავისი სიტყვა გამოთქვას თავის სიტყვას და შემდეგ აი ეს ნელ-ნელა ვინც შემოგვიერთდება დღის განმავლობაში, ყველა იქნება ამ ლაივში. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ტელეფონი ამდენს ვერ აიტანს, ალბათ დატენვა მოუწევს ხოლმე, ამიტომ მე ვეცდები, რომ წამოვიღო შემეძლება ხოლმე დატენვაც, მაგრამ მე ეს დროს წაგვართმევს. ნუ მოკლედ რაღაცას მოვახერხებთ რა. ისე გადავიღებ და მე ისე ავტვირთავ ამას. გადავიღებთ ამ ყველაფერს. მარტო ლაივში კი არ გავა, ეს ყველაფერი ამ ყველაფერს გადავიღებთ კამერითაც. გესმით?
და მერე თავისთავად აიტვირთება ეს ვიდეო, დაიჭრება ალბათ, იმიტომ რომ ხელა ვიდეო ამდენ საათიანი ვერ აიტვირთება, ამიტომ დაიჭრება ეს ვიდეო და დამონტაჟდება, ან კიდევ ნახოთ, რამდენი ხალხი მოინდომებს თავის სიტყვის თქმას, ხო? მერე კიდე რატომ არის კარგი რომ ჩვენი ხელით შეკერილით მოვიდეთ რა? ანუ ვისაც ჩვენი ხელით მუშაობა შეგვიძლია, ისე გავაკეთოთ და ვისაც არ შეგვიძლია, ნუ ყოველ შემთხვევაში ახლა ან გვექნება ძველი რაღაც ტრადიციული ჩასაცმელი, იმას ჩავიცვალთ, ხო? რატომ არის საჭირო და ამას ექნება ქართული სახე, მეგობრებო რა? ამას არ ექნება ევროპული სახე და არ ექნება რუსული სახე, ამას ექნება 100%-იანი ქართული სახე. სადაც ადამიანებს გაახსენდებათ თავიანთი სულის კვეთება, თავიანთი სული გაახსენდებათ, ჩვენ ვინ ვართ, საიდან მოვდივართ და რა ფესვების ვართ. მოკლედ, ერთი სიტყვით, ჩვენ ერთმანეთში ესე ვივლით, გავეცნობით ერთმანეთს, იქ არ დავდგებით მუდოსავით არც ერთი, ჩვენ ყველა ერთმანეთს გავიცნობთ. თამარიონი წერს, მშვიდობა თამარ, როგორ ხარ, თავს როგორ გრძნობ, შესანიშნავი იდეაა, ჯვარზე შეკრება, თუნდაც მხოლოდ ერთმანეთის ხილვის და გაცნობის მიზნით. მე არ ვიცი ჯერ შევძლებ თუ არა მოსვლას, თუ ხელი არ შემიშალეს მოვალ. თამარ, ღმერთმა შეგაძლებინოს, რატომ ვერ შევძლებთ 21-დან 23 მარტამდე იქნება ეს ღონისძიება და ამ 3 დღის განმავლობაში მე მგონი შეგაძლებინებს ღმერთი აუცილებლად მოგიყვანს. ყველა იმ ქართველს მოიყვანს, ვინც ღვთისნიერია, ღვთის ღმერთიანია ერთი სიტყვით რა. უცხოეთში მყოფო ქართველებო. დრო გაქვთ იმისათვის, რომ რაღაცნაირად მოახერხოთ ჩამოსვლა და ამ ღონისძიებაში მონაწილეობის მიღება. თქვენი იდეებით, თქვენი გამოცდილებებით, თქვენი გულის ტკივილით, ყველაფერი შეგიძლიათ დააფიქსიროთ აი ამ ჯვარზე და გამოთქვათ ხმამაღლა, რომელიც გავა მერე აი ამ სივრცით, ანუ ლაიფებით საზოგადოებაში და ეს აუცილებელი იქნება იმ ხალხისთვისაც, ვისაც იმედი აქვს დაკარგული, რომ საქართველოს რამე ეშველება, საქართველოში ქართველები დარჩნენ თუ არა, აგერ გუშინ მოვუსმინე სტატისტიკის მიხედვით, ესე იგი 120,000 ქართველია დარჩენილი და 1200 მიცადე 1200 არ ვიცი, აღარ მახსოვს. მოკლედ, სტატისტიკა ასეთი იყო, რომ იმდენი ქართველი ცხოვრობს საქართველოში, რამდენიც უცხოელი. ხვდებით? და კიდევ ამას დამატებული 9 მილიონი არალეგალი და 75,000 უცხოელი, ოღონდ ბინადრობის მიღებით გაწევრიანებული საქართველოში. და აქედან გამომდინარე, მეგობრებო, ხო? 1,340,000 ქართველი და 1,240,000 თუ რაღაც ეგრე უცხოელი. ანუ ესეა დაფიქსირებული რა. და 9 მილიონი კიდე ანუ არალეგალი და კიდევ სხვა ერები. ინდოეთიდან, არაბეთიდან ჩამოსული ჩინეთი, ხო, რამდენი 1000 ჩინელი ცხოვრობსო? რა თქვა? რაღაც ძალიან დიდი ციფრი იყო და გამიკვირდა, მე თქვი რა ხდება. 1,300,000 დაახლოებით არის ქართველიო. ხო, წარმოიდგინეთ ახლა 1,300,000, 1,200,000 პირისპირ. 1,300,000 ქართველი, 1,200,000 უცხოელის პირისპირ რა. ჩვენ გადაჯიშების გზაზე ყოფილვართ მართლა, ოღონდ. აგერ გადაჯიშების გზაზე რო არ ვიყოთ, ქართველებმა უნდა ვიაქტიუროთ რა. დავანახოთ ჩვენი სახე, რომ ჩვენ აქ ვართ.
ჯვარზე მარტო დადგეთ, ნახავთ იქ რამდენი უცხოელი მოდის. მარტო იქ ნახავთ დღის განმავლობაში რამდენი უცხოელი ამოდის. ისმის რუსული, ინდური, ჩინური, ებრაული, არაბული და ასე შემდეგ, მაგრამ ქართული ისმის ძალიან ცოტა. ხალხო, მოდით და ნახეთ თქვენი თვალით, ნახავთ თქვენ. ის ვინც ეს სტატისტიკა გააჟღერა თამარ, მას მიუძღვის წვილი დღევანდელი დემოგრაფიულ კატასტროფაში. პლატონ, ხო, ეს პიროვნება იცი ვინ არის შენ? იქნებ ვისაუბროთ მაგაზე მერე რა. ლაივში ჩავერთოთ და ისაუბრო. ანუ შენ ვიცი რომ გამოცდილება გაქვს იმ დროინდელი. აუ, ნახეთ თმები როგორ მეწეწება, იმიტომ რომ ელექტრიზირებული ვარ. ხო, იცით რა არის? დარწმუნებული ვარ პლატონ რომ ეს ადამიანიც იქნებოდა მაგაში მონაწილე და ეხლა ბევრს ყვირის, მაგრამ გავახსენოთ ერთმანეთს ეს ისტორია. 1,200,000 სხვა ეროვნების, ხო? 1,200,000 სხვა კოსტავამ ხომ თქვა ადრე მალე ქართველები ხელის ცეცებით დაიწყებენ ქართველები ერთმანეთს ძებნასო. ხო, მეგობრებო და სხვათა შორის აი ამ ქალბატონი მარი რო ვასაუბრე, მე გახსოვთ ზვიადის დროს რო იყო აქტიური და ამ ქალბატონმა მარი მითხრა ესეთი რაღაც რომ ხილვაში ქონდა რა, რომ ესე იგი უფალი გადავიდაო მდინარეზეო და მეც მივყვებოდი უკანო და მე რომ მივყვებოდი უკანო უცბად წყალი წამოვიდა და იქ ტალახები გაჩნდაო და ამ ტალახებს შორის იყო პატარა კაკრისოდენა მიწა დარჩენილიო რა და აი ამ მიწაზეო ესე მითხრა უფალმაო რომ შენ ვერ გადმოხვალო ისე დაუსრელად როგორც მე გადავედიო და ამ მიწაზე დაადექი და ისე გადმოდიო და აი ეს მიწა მე როგორც აღვიქვი ხო ამ ქალბატონის ხილვიდან არის ის სათითაო ადამიანები ქართველები დარჩენილი რომლებიც აქა-იქ ვართ ესე გაფანტულად რა რომლის ძალითაც ჩვენ უნდა მივიდეთ ღმერთთან გესმით აი ძალიან საინტერესო ხილვა ქონდა ქალბატონს რა და გეორხელიძე ხო დემურ გეორხელიძე ავაზაკი შევარდნაძის გუნდის წევრი იყო. მოკლედ მეგობრებო ძალიან რთულია რა, მაგრამ ჩვენ თუ ვერ შევძელით ხო და რა უთხრა კიდე ამ ქალბატონს უფალმა, იცით? უფალი იესო ქრისტეს იყო გამოცხადებაში. ეხლა ჯერ კიდევ დრო გაქვთო, მაგრამ თუ ნიაღვარი წამოვიდაო, მე ვეღარ გადმოხვალთო. გესმით? და მე რას ვფიქრობ, იცით, რომ ნიაღვარი არის ზუსტად ის შემოსევა, იმ ერების შემოსევა, რომელიც მოედინება უკვე ნიაღვარივით რა. ხედავთ, ჯერ კიდევ 1300 ჩვენ ვართ და 1200 ეგენი არიან. და აი ეს ნახეთ 100 კაცია დარჩენილი, აი ამ ხილვის მიხედვით 100 ქართველია დარჩენილი რისი თავების მიხედვითაც უნდა გადავიდეთ ჩვენ აი ამ ერთი ადგილიდან ქრისტემდე გესმით? დინარეზე რო უნდა გადავიდეთ. და ეს 100 კაცი ამ 100 კაცის თავით მოხდება დინარეზე გადასვლა მეგობრებო რა და აბა აქედან სადე ემზარი ვარო ხო? ემზარ აბა ერთი წუთი ვნახო მოგძებნო შეხედა ხო და თამარიონი წერს მადლობა თამარო მადლობა თამარ შენ ღმერთმა შეგაძლებინოს აი გეუბნებით რა იმიტომ გეუბნებით უფლის რჩეულები შეიკრიბებიან იქ თუ უფლის რჩეული არ ხარ იქ ვერ მოხვალ ვინც უფლის რჩეულია იქ მოვა იმიტომ რომ ეს ყველაფერი ანუ ქალბატონ მარის აქვს ეს ხილვები მაშინ ნანახი აი როდესაც აქტიურად ჩართული იყო ამ საქმეებში და საკითხებში და ეს ხილვა როდესაც ქონდა რომ ჯვარზე რო იდგა გაუმარჯოს ემზა როგორ ხარ მერტმა გაგიმარჯვე რაიგო შემოგევლე
აბა ნაწყვეტები მოვისმინეს და საერთოდ ეს ისეთი თემა არის ახლა ღმერთს რო ვახსენებ ჩვენ ყველაზე ისეთ უზენაეს და ყველაზე მწვერვალს ვახსენებთ ხო და ხო საერთოდ რო ჩაგერთე ჯერ სრულად უნდა ვიცოდე რას ლაპარაკობდი იმიტომ ტელეფონები არ მივარგა სამი მაქვს და ხანითა რაღაცა მოვისმინე აქა მაგრამ მაგი რომცა ვილაპარაკო ისეც ვიცი შენში რა სულია ჩვენი ერთია ერთი სულია ის სულია ვიხოთ მიდან მთელი ერიბერი და კაცობრიობა მივიყვანოთ შემოგევლეთ ხო და სამისოდ გაიგო რა თქმა უნდა სწორია ეს ყველაფერი გასაკეთებელი იქნება იქა ჩაცმულობებიც და ყველანაირი ჩვენი ქართული ტრადიციული და ეს ყველაფერი მაგრამ მე ვთვლი საჭიროდ ჩვენი უხუცესი და ყველანაირად გამოცდილი გამოხარშული ბევრად ნაფიქრი და გაღმერთებული კაცი ხალხი მასა ჩავხსოვთ რა თქმა უნდა ემზარ ყველანი ჩაერთნონ მე არ ვამბობ რომ ვიღაცა გამოვრიცხოთ ნებისმიერ ადამიანს ვინც უნდა მოვიდეს ანუ ნახე მე არ გამოვრიცხავ აქ სასულიერო პირებს და ვიღაცებს მე მივაწვდი ქრისტეფორე წამალაიძესაც ამ იდეას და თუ დარწმუნებული ვარ რომ შემოგვიერთდება ასევე მივაწვდი საპატრიარქოსაც ამ იდეას და ვნახავთ თუ შემოგვიერთდებიან აბა რა ვიცი მე ვთვლი რომ ხო რადგან შემოგიერთით შემოგევლეთ მე ყოველი დღის ყოველი წლის ყოველ წუთს ყველანაირად გლოცავ მაგრამ აგით იცოდეთ დასწორი ვარ და ზოდიაქოს ნიშნებსაც ახლა მნიშვნელობა აქვს ხასიათებიდან გამომდინარე თუ ამაში გარკვეული ვინმე არის ის ყველა დამეთანხმება რომ ეს ასე არის საპატრიარქო მაგას არ უყურებს მე რო ადამიანს ვეცნობი იმის დაბადების დღე იმიტომ მაინტერესებს რომ მე უკვე რაღაცა მაინტერესებს ხასიათი რომ მე სასწორმა ყველას უნდა გავუყო თევზები ვარ თევზები შემოგევლეთ ახლა ყველა აი ღმერთი უკვე ისეთი რამეა რომ ყველანაირი 12 ხასიათის იმ ერთ ხასიათში წმინდა რაც რომ არის აი იმაში ავარ მაგრამ სამისოთ ეს დიდი თემა არის ეს თომებად ახსნელია მაგრამ ნახე რატო არის ახლა ხალხი საჭირო და ვინ ხალხი ნახეთ წლებია წიგნებიც აქვს დაწერილი უფლის მეორედ ახსნილია ყველაფერი მე შენ ჩვენ საიდან მოვედით საერთოდ რატო ვართ ამ დედამიწაზე და ყველაფერი მაგრამ არ ისმენენ ვერ ისმენენ ესმიან მარტო მამაოები და მამაოებსაც არ ესმით იმიტომ რომ მამაოებთან რამდენ ეკლესიაში შევდივარ და იქა მოვესიყვარულები და ვეუბნები რომ მინდა მადლი რაღაცა გავაკეთო ეკლესიაში რომ შემოვდივარ ამ ფული უნდა შეუდვა ვიღაცებს ან რაღაცა უნდა დავეხმარო და იმ მინდა სურათები რომ დაიმსახურეს და იმ ადგილზე არის იმ ხატებს ყველას ანუ სულიერად ვაჩვენო რომ ესე იგი მადლი არსებობს კიდე და აგერვათ რა გამაგდეს ჩვენი სულები კარგად იყოს რომ ჩვენ ვაკეთებთ ეს საქმეს თუ რა გავაკეთოთ ახლა მთელი ერიბერი დაზონდირებული იყოს კედელთა მიმდგარი ღმერთო საიდან შემოხვალ თუ რაღაცნაირად მიშველეო გამიგეთ ჩვენ აი ხალხი უნდა გამოვაკაც ღმერთოთ პირველი ესაა ჩვენი და არა ის რომ მრავალმა მოვიკრიბოთ და ვინც ხელით მოვა ვინ ხმალით ჩვენ მაგი ჯერ უნდა ჩამოვყალიბდეთ შიგა კუხნაში თუ გარე სამეზობლოში გლობალურად ჩვენ რანაირად რა გჭირდება დიდი თემები ხო და ეს თეატრები და ყველაფერი სალამურით ფანტურით ცრემლით თუ ლექსით რანაირად ამიტომაც აი სწორად ხამობ აფხაზიც იქნება სომეხიც ასე ყველა ჩვენი ერი ჩვენი თავი ვისაც უყვარს ვინ ჩვენ დაგვემოყრა თელ კაცობრიობაზეა საუბარი ქართველები ვისაც მივაჩნივართ მაგრამ ჩვენ უნდა ვაჩვენოთ ისე კი არა სექტანტურად გამოვიდეთ რომ მოდი ახლა თამარის ემზარისიანები და იმ სექტას ხალხი ჯორჯის ხალხი სექტა ჩუბინიძის სექტა ქრისტიანის სექტა მუსლიმანის სექტა რატო ახსენებ კაცო სექტაზე არა გვაქვს ჩვენ საუბარი აქ ვიკრიბებით ქართველები და ვიკრიბებით ყველანი საქართველოს მოქალაქეები ვინც არიან და ქართველებს ვინც უერთდებიან ჩვენი სომეხი მეგობრები იქნებიან ეს რუსი მეგობრები იქნებიან თუ აზერბაიჯანელები ყველა შემოგვიერთდება ეხლა ვინც ქრისტეში გაერთიანებულია ყველა დაპატიჟებულია გახსოვს ქრისტე რო პატიჟებს თავის ისა მოიცა ქორწილი კი არა და ის რო არის გამახსენე მე ჩემსაც გეტყვი დაიგო მე ვემზადებოდი და ვამზადებ და მთავრობამაც იცის მე მილიონებზე მაქვს ახლა საუბარი იმიტომ უანგაროდ მე სისხლით დაცული
საუკუნოვანი სისხლით დაცული მიწა სახელმწიფომ წაიღო ჩემი რომ ქვეყანამ განვითარდეს წინწევიდეს კარგად იყოსო და მე ფული არ მინდა უთხარი კანონების შეცვალეთ მხოლოდ განათლება მედიცინა ეკონომიკაში და მაგას ჩვენ ვერ გავაკეთებთო სხვათა შორის კარგი ერთ ლაპარაკო ვიცი რატო ვინ მოგცემს მაგის უფლებას ამ ხელა ფარმაციის ის არის რა ქვია მთელი ბიზნესია მაგაში და ვინ მოგცემს შენ ახლა მაგის უფლებას რომ შენ ადამიანები უბრალოდ მოარჩი ეგეც ადამიანები წვავდნენ და წვავენ დღემდე შენ ისე ლაპარაკობ თითქოს არ გესმის თამარ მე საგიგეში წამიყვანე ხო და რა გინდა მე არიცი რომ ეს სისტემა გადაგაფურთხებს, გამოგაფურთხებს თუ შენ ფთიური იდით ხარ? მე რასაც ლაპარაკობ, მოისმინე ამას მთელი გულიდან, სულიდან ლაპარაკობ. სწორად. გაიგეთ. აგერ სიამაყს გაკეთებული. აქა შალვა კაჭარავა არის თუ ცხონებული აკაკი ჯორჯაძეა თუ ჩუბინიძე ვლადიმერია თუ ხოშტარია გიორგი ყველა სხვადასხვანაირად მოაზროვნე და ყველა იმ ღმერთთან ზუსტად ახლოს რომ არის და შითაც რომ არის ხო ამ ხალხია საუბარი რომ რეალურად ქვეყანას გვეშველოს ვინც რომ ამბობს რომ მე ვარ შველა ვიცი ყველაფერი აგენი გჭირდება და ისე არა რომ მე ვარ და ვსიო ჩემზე მეტი რომელი ერთი ხარ უერთმანეთოდ ვინა ვარ საერთოდ ვინა ვარ ემზა რამოდენ ვიკრიბებით ერთად ერთი წამი სახელს უყურებენ და სკამებს მე ყველა გამოვცადე მე ყველას პოსტერს და ყველაფერს ვაზიარებ გონიერისასაც და მოგონიერებსაც და მე რომ გლობალურ თემას რასაც ვამბობ სან მირზა და გული თუ ვინმე ჩემი დაიკონს გამიგონები აი წმინდა სულები თუ გააზიარებ რომ მნიშვნელოვანია და ახალხო რამე იმიტომ რომ ბევრჯერ იყო ეს შესაკრები თემა და ნაციან ხოციანა შაშიაშვილებს ყველას ოფიციალურად ესაუბრე მაგრამ არ გაჭრა ვერ შევიკრიბეს მოვიდნენ და იყვნენ ეროვნულებიდანაც და ყველაფერი მაგრამ ითარ რომ გლები ვარ და ალტინფო ვართო და ვებხვები ვართო და არტივები ვართო ბოტანიკურ ბაღში ვერ შემოვიდეს ვერ შემოვართო და აქ მთელი ამბავი და ეხლა მაგან მინდორზე და ჯვარზე და წმინდა ადგილზე ცენტრი არის და ყველა კალოშებით მოვას თუ ფეხშუშველი მოვას თუ რაიც თემის მოვას თავარია მოვიდეთ და ის საუკუნოვანი გეგმა ჩამოვაყალიბოთ რაც რომ არ დარევია და ვერავინ ვერ ალაგებს ცალკეულად ამისათვის წერილობით მინდოდა მე რომ ისთან ხამეყო აი მე იმიტომ მიჭერენ და ციხეები ყველაფერი გამანადგურეს დამანგრიეს ყველანაირად ბაღი მქონდა სახში ხარ სისტემაზე იმიტომ ყველანაირი ბავშვები მყავდა სომეხიც რუსიც ბელარუსიც ყველანაირი ჩვენი დედამიწის შვილები ჩვენი ოჯახის შვილები ხოდა აგის დამანგრევიეთ იმის გამო რომ დამიჭირეს და შვილებმა საერთოდ შეიქცე რომ ყოლავენ და გამიემიგრან და მთელი ამბავია იგერ ფაპირო არის ენის ჯგუფში მეტყვი ვიბაროიძე მაგასაც გაიცნობ იქა მერას ხიათასია მთელი ბევრი ახლა აღარ მახსოვს ბევრი სია აქა ვისაც გული შეჭივა რეალურად ხო ყველამ დაივიწყოს სკამი და რაღაცები და მე ახლა თორდია დავიცათ მეუბნები ამასინას ველაპარაკე და იგენაცვალეთო მე თუ საჭიროა როგორც მირზამ გამოვიდა და ახლა და გამოვედი ოღონდ გამოგადგეთ ყველგან არიან ოღონდ იყოს სიკეთე და კარგი მაგრამ ახლა ისეთი სახე არ მივცეთ რომ იმენა სათამაშოდ მივდივართ ერთი 100-200 კაცი რომ შევუბროვდეთ და დინკიტავლი გამკიტავლი აქა ბარე ნაბიჯო გადავდგათ ხო დრო აღარ იქნეს უბრალოდ ხო ყველა ჩავთოთ ჩვენ ჩავერთოთ სხვებთან ვისთან უნდა რასთან გამოვაჩინო სახე და სიტყვით თქვა მოიწერა კითხვა გასაგებია კი გვესმის ყველა ვიცით რომ ვინ ვის ემსახურებოდა და ვინ რა ყველაფერი ვიცით და ეხლა რეალური საქმე ვაკეთოთ და კიდევაც დაიზრდებიანო რა დავიზარდეთ რეალურად ნახოთ და გამოვიდეთ გვერდში გიდგავართ ყველას გვერდში გიდგავართ ყველანაირად ყველა მოკლე იუკიდან ძელი იუკით ვერ იქნება რა ყველა სხვადასხვანაირი შეხედულება რაღაცებია ყველაფერი მისაღებია სწორი იმ ჩარჩოებში რასაც ქვია ქართული ანუ ქართულში არის ის წმინდა მეგრული წმინდა ის სვანური ლაზური ქართული ანუ ყველა ჩვენი ქართველი ვისაც გვქვია ეს შეერთება გაერთიანება ნიშნავს რომ მთლიანი ერთი დიდი გული ამას ნიშნავს და ამას ეს ვარ ჩვენ ქართველები და ეს გული გახეთქილია ერთი ევროპას ამბობს ერთი იმას რუსეთს მიშველე და ამასობაში ჩვენ რაღაცა წერტილი და ისკრას რო ვაკეთებთ ხო აგერ არის მაი ისკრა
აგერ ეს ხალხი ყველა დავაფასოთ, მე წერილები მინდოდა ოფიციალურად დამეწერა და გამეგზავნა პოსტით, მაგრამ ფული ვერ გავაკეთე, დამეპატიჟებია ეს ხალხი ყველაფერი. ჩამოგვეყალიბებია ზუსტად რომ მედიცინა განათლება ეკონომიკაში რაც ცვლილებები გჭირდება, მე ამ ყველა ერის შვილებს, ყველა ეროვნებისას შევკრიბავდი, ხოდა მთელი ამბავი ზუსტად მასე მიდის, უბრალოდ დავარეგულიროთ რამე არ შეგვეშალოს რა ახლა სადაც რომ მივდივარ. ესა მეტი არაფერი. ერთი აკნის შვილები ვარ, რა თმა ასე მექნება თუ რა იგი, რა ახლა მე თავარია უძდელურად მივიქნები და დანარჩენი შემოგევლებ, მე სულ სილამაზეს და რამეს არ მუყურებ, მე სული სილამაზეს ხედავ. მე ბავშვობიდან ასე ვარ და აგია ქართული, მე ამაზე სადღეგრძელოებს ვამბობდი და ვლოცულობდი და ვიცავ უფლება რომ ქართველობა დაარღვიოს. იქ ქურდი რომ ქურდია და რაღაცა იგი იცავს ამას და შენ ამხელა პოლიტიკოსი და განათლებულები და ვიღაცები და ვითომ ერთმანეთში თქვენ ვინახავთ ვერ გევიგე შემოგვიერთით ახლა ბიძინა იქნებით თუ ვინც ნებისმიერი სააკაშვილი ხო სააკაშვილია სატანა არ დამიჯერა მაგრამ მე შეუთვალე პირადად და სისხლის წუნიცებს არის საგიგეში მოათავსეთ და მთელი ამბავი მაგრამ იმან რო ვერ შეძლო ბიძინამ შეძლო და ამან შემარგო საგიგეში გამიგე ამ უნამუსოებმა ერთი სისტემა მოbrundit ყველა მოინანიეთ დადეგით ქართლის გვერდში ქართული სული გეიცოცხლე მირზა რაშუშა ემზა მომეშალა სატანებს რო ეხები ბოდიში ერთი წამი მოკლედ მეგობრებო ჩვენ არ გვინდა ეხლა აქ დაგრუზვა ჩვენ გვინდა აქ ზეიმი ხო ვინც მოვა აი ხა არავის არ დაუწყებთ ძალით გამოწო იმას თოქს არ მოვაბავთ და არ მოვათრევთ ემზარ ჩვენ ყველა ჩვენ მარხალეთ ჩვენ ყველა ვიკრიბები და ვინც მოვა მაგაზე მინერვიულობ შენ არ არის ანებრივი მე და შენ ვესმის მარტო ერთი მეორეს და შეიძლება და სხვაც გვიყურებს შეიძლება კი არა გინდა არ გინდა ვიღაცა გაიგებს ხო ამასა რა ჩვენ გვინდა ოფიციალური მოწვევები ან რამენაირად აი პირდაპირ დავასახელოთ რომ აი ამა და ამ დღეს მოემზადეთ და შემოდით და ნელ-ნელა ყველა ხო ეს დღეზე ვერ ილაპარაკებს რა დღეს ეხლა შემოდით ვინმე თუ ისმენს და რაღაცა სამართალმა პური ჭამაურო ამბობს და ყველაფერი მე მაგალითად მომწონს რეალურად თუ გვინდა მართლა ქვეყანამ გეოგრაფიულადაც და ტერიტორიულადაც გავთვლიანდეთ ამ დედამიწაზე მშვიდობები დავარეგულიროთ ამისათვის ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაღაცა საკითხს ამბობს აგერ ჩუბინიძე ვლადიმერი ესე იგი მე ის ადამიანი 1-2 წელია არ შევხმიანებულ ვარ რაღაცაზე გავაბრაზი მაგრამ ჩემი უწლოვანობით უფროსი ძმა მაგრამ ჩვენ ერთი სულით ვართ როგორც მე საუხსენი ეს წმინდა ამეთი ამასაც მისი პლუს მინუსები აქვს ახლა მე მინუსი შემეშალა მაგრამ მაშინ ან თუ სასიკვდილი ვარ მოვგდე ან თუ არა და უნდა მაპატიო იმიტომ რომ ჩვენ ერთი სულით ვართ ახლა როგორც მამისა და გიორგის ქვი ემზა შენ მოდი ხარ ემზა შენ მოხარ მე მაქსიმალურად ვალდებული ვარ რომ გვერდში დაგიდგეთ ამხელა დიდ საქმეს მე როგორ არ მინდოდეს ამაზე ვლოცულობ და რასმეულობ ანუ შენ მოდი ხარ და всё ეგ არის მნიშვნელოვანი შენ ხო მოდი ხარ ეგ არის მნიშვნელოვანი შენ გადაუგზავნი შენს მეგობრებს ისინი წამოვლენან არა იცი რა არის ამას ზოგი ერთი ადამიანი არ უყურებს სერიოზულად რა მე პირდაპირ ვიცი რომ სერიოზულად არ უყურებს და ჯერ როგორ უნდათ იცი რომ გამოსადონ აბა მივა ხალხი თუ არ მივა და მე მეორედ მეც მივალ გესმის და ეს არის ყველაზე მდგარი აზრი იმიტომ რომ აბა მივა თუ არ მივა ხალხზე ეგ არის არაქართული რა თუ ერთად ვართ მივალ ყველა მივალ გადავდო ყველა საქმეს და მივალ და თუ არ ხარ ქართველი მაშინ დაელოდები რა იქ აბა რა მოხდება იქ რას იზავენ იქ რა მოხდება დასცინებს ხალხი თუ არ დასცინებს გესმის აქ არ არის მაგაზე საქმე რომ ჩვენ გამოვცადოთ ერთმანეთიდან ღმერთი ჩვენ ღმერთის იმედით მივდივართ იქ მე მივდივარ ღმერთის იმედით იქ ეხლა ღმერთმა მითხრა ეს იდეა და ღმერთის იდეას მივყვები და თუ არის თქვენში ღმერთის ცოცხალი გაიგებთ ამას თუ ვერ არის ღმერთი თქვენში ცოცხალი რა თქმა უნდა გამოცდით ღმერთს აბა ღმერთი რას იზავს გესმის შეკრებს ხალხს თუ ვერ შეკრებს ხალხს და ეს არის ღმერთის გამოცდა იცოდეთ რა ნებისმიერ ქართველს ვინც ქრისტიანი გონიათ თავი თუ თქვენ ამ იდეით არ წამოხვალთ იქ რომ აბა რა მოხდება ეგ არის ღმერთის გამოცდა იცოდეთ რა იმიტომ რომ ეს იდეა მოდის უშუალოდ სულიწმინდისგან და იცოდეთ თუ ვინმე სულიწმინდას გამოცდის აქ სახარებაში კარგად წერია რაც მოვა მას ამიტომ მე არ ვწვდი სულიწმინდას
მე პირდაპირ მივდივარ იქ. გესმით? ერთი წამი დაიგო, მე კიდე რა მაინტერესებს, მე ერთ შენს გადაცემაში გავიგე ამ ზაფხულში, შარშან ზაფხულში გამავიწყდა ეხლა სახელგვარი თუ შემახსენებ, ჭკვიანი გონიერი ადამიანი არის, იმასთან რეპეტიციაზე რაღაცაზე გასულხარა. სვერებიანი ბაბუკაცია რა, ჩვენი ძმაა რა. პლატონი? არა, პლატონის შემოვლებული. აქ ციცინათელაში თუ ივანიშვილმა რო გააკეთა რაღაცა იქა ზაფხულში იგი ქონდა რაღაცა რა ასწავლიდა სულიერ გაღვიძებებს და მთელი ამბავი. სვერებიანი კაცია ჭაღარა ასეთი 1.70 წლამდე. აქ მყავდა ლაივში მე ჩართული? არა, იმის იგი თქვი რომ დავდიოდი კურსებზე თუ რაღაცაზე. მალხაზ გოლუკაშვილი. ხო. ხო, მაგასაც პირადად მე არაერთჯერ მივწერე და მისმა სეკრეტარშად თუ ვიღაცა მიპასუხა და კი აუცილებლად გადავცემთო 20 ანუ გასული წლის ზაფხულში 20 აგვისტოს და იქა შაშიაშვილმა მაგას იქეთ სასაფლაოზე წინასწარმეტყველების ერთად მივდივართო იქა გეიქცენ 1-2 დღე სპაობა იქნეს იქნესაც რა მივწერე და ამანაც არ მიპასუხენ და აგენცას დაპატიჟე ყველა წვიანია ცოტა რაღაცნაირად უკაცრავად მაგრამ წეის სირაქლემებენ ზოგიერთები რაღაცა ყომ მე ყველას ვეხმიანები და მე ესეთი ნახე მე არავის არ ვპატიჟებ რა მე გავაცხადე ის რაც სულიწმინდა მომაწოდა და ვისაც მიუვა ეს ღმერთმა იცის უკვე ვისაც მიუვა ეს გაცხადება და ვინ განცხადება უნდა მოვაგრო გინდა არ გინდა რატო იცი სხვანაირად ქვეყანას ვერ გავახარებთ როგორც გვინდა ეს საჭიროა როგორც საფი ახალი ასაწყობი გვაქვს და ნაწილები საჭიროა ყველა არა ის რომ მარტო აგებდავში დღეს როგორ იცი ივანიშვილი ეთლოვარო კი არა მთლიანი საფი ვარო ამბობს მაგალითად ამ პატრიარქი მთლიანი საფი ვარო არა და ამასობაში იქა საფის ისრები არის თუ მასწავლებელია თუ სიგ პრუჟინებია 1000 ბოლტკაიგებია ფუტლი არია რაღაცებია ხო ახალია ეს და ამასობაში მოდი იყავი შენ იყავი ფუტლი არის რა ყველა სტექლოვ გვინდა ვიყოთო ან მე ვიყო ფუტლი არის რაც გინდა იგი ცუდი სახელი რაც გონია იქ ყველაფერი უნიშნელოვანია ასე რომ იმიტომ ვამბობ შაშიაშვილიცა თუ რაღაცა ხო ყველა მოვიდეს და გონიერი იქნება უკეთესი გონიერი იქნება დღეს რაც გვიყვარს ერთი მეორე ანუ ნახე ემზარ იცი რა არის მე გეტყვი ერთ რამეს მე ეს განცხადება ამ განცხადებაზე ყველა ჩემი მეგობარი მოვნიშნე ვინც ჩემს მეგობრებშია ისინი ყველანი იცნობენ გველუკაშვილს იმას აუცილებლად კითხავენ აზრს წავიდეთ არ წავიდეთ ვინც დამოკიდებულია მასზე გესმის ბევრი არის სხვადასხვა მასზე დამოკიდებული მე აქედან ვაცხადებ და აუცილებლად გადაეცით ჩემო მეგობრებო მალხაზ გველუკაშვილს რომ ძალიან გაგვეხარდება თუ ჩვენ მალხაზ გველუკაშვილს ვიხილავთ ჯვარზე 21-დან 23 მარტამდე ამ რომელიმე დღეში ხო და ნებისმიერს მე ძალიან გამიხარდება ასევე ყველა ჩვენი ქართველი მოქალაქის ნახვა ჩვენ ჩემს მეუღლეს ასევე ყავს ჯავახეთიდან სომეხი მეგობრები იმათაც გადავცემთ საქართველოს მოქალაქეები არიან მოვიდნენ ხო ყველას აბსოლუტურად ყველას რუსი მეგობრებიც ყავს რუსი მეგობრებიც მოვიდნენ ქართულ საუბრობენ ესენი ხო ნუ ვისაც უნდა დედამიწაზე მშვიდობის დამყარება ასევე გადაეცით თქვენს მეგობრებს ეს არ არის სახუმარო საქმე და ეს არ არის რაღაცა ისეთი ორგანიზატორული საკითხი რომელსაც აგვარებს ან ივანიშვილი ან კიდე სააკაშვილი ამას აგვარებს თავად სულიწმინდა იცოდეთ რა სულიწმინდის მიერ მოცემული იდეა არის ეს და ჩვენ ამ იდეაში ვერთიანდებით ყველა მე არა ვარ ორგანიზატორი არ ეგონოს ვინმეს რომ მე ვარ ორგანიზატორი არ ვარ მე ორგანიზატორი ამისი არის სულიწმინდა და თუ გსურთ სულიწმინდაში შეერთება შეერთდით თუ არ გსურთ არ შეერთდებით ეს თქვენი გადასაწყვეტია მეგობრებო ეხლა ვიღაცამ გამოხდება და იტყვის რა უფლებით ამბობს რომ სულიწმინდის ყველა იდეა რომელიც უკავშირდება სიხარულს საზეიმო ერთობას ეს არის სულიწმინდისგან მოცემული იდეა არც ერთი იდეა არ გვეკუთვნის ჩვენ არც ერთი აზრი არ გვეკუთვნის ჩვენ ყველა მოდის ზეციური ძალებიდან ამას ზოგი არის დაცემული ძალებიდან მოსული აზრი
ამას ფილტრავს ადამიანი, ზოგი კი არა, არც ერთი დაცემული აზრი უფლის ნების გარეშე არ მოგეცემა. ყველა აზრი მოგდის უფლის ნებით, უფლის დაშვებით. ასე რომ თუ უფალი არ ინებებდა ამ იდეის გაჟღერებას, მე ამ იდეას ვერს გავაჟღერებდი. ასე რომ, რა ვიცი, თქვენი გადასაწყვეტია რა. მე არ დაუწყებ ადამიანებს ეხლა თხოვნას და ვედრებას და იქ რაღაცა ფლაიერების გაგზავნას, რომ მოდით. სულწმინდა ამბობს, შენ ან იგებ, ან ვერ იგებ, ან იღებ, ან ვერ იღებ. გესმით? ეს სხვა საკითხია. ემზა, რატო გახვედი? ვინმეს ხომ არ გინდათ კიდე ჩართვა, მეგობრებო, აგერ მე ძალიან ჩინაურულად გამოგეცხადეთ. ნუ შეგეშინებათ თქვენი სახის გამოჩენის. თამარიონ რომ მკითხე როგორ ხარო? ალბათ იგულისხმე, აი მესამე დღე არის უკვე შიმშილი. სხვათა შორის რთულია, მართლა რთული არის ის, რომ გაუძლო იმ ცდუნებებს, რომ აი მაგალითად აქ ვაშლს ხედავ, მინდა სჭამა, იქ იმას ხედავ, მინდა ჭამა, ყველაფერზე მინდა და საბოლოო ჯამში შენ თავს ეუბნები, გინდა თუ გჭირდება თუ გინდა. რომელია ეხლა შენ? რომელი გიბიძგებს იმისკენ რომ ჭამო? შენი სურვილი თუ შენი სურვილი პრინციპში ნდომა არის. თუ შენი შინაგანი მოთხოვნილება. ჩემმა შინაგანმა მოთხოვნილებამ დღეს მითხრა, რომ გარეთ ვიყავი ეზოში და კაკლებს ვაგროვებდი და მითხრა, რომ კაკალი ჭამეო, 1-2 ცალი და 1-2 ცალი კაკალი შევჭამე, მეტი არაფერი. არ ვიცი, ალბათ არ არის ეს შიმშილის დარღვევა, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში შინაგანს ვკითხე, დამიმოწმა, რომ ჭამე, მომცა უფლება და შევჭამე 2 კაკალი. ისიც ერთი იყო ძალიან ჩაფუშული, იმიტომ რომ გვიან ჩამოვარდა ეთყობა ხიდან და ხო. სხვა გუშინ დავლიე ჩაი, გვირილის ჩაი და დღეს მარტო წყალი და ის შუა დღეს შევჭამე უკვე კაკალი. სხვათა შორის ამ კაკალმა ძალა მომცა. აი მაგალითად თუ მანამდე ვერ მოძრაობდი სწრაფად, კაკლის შეჭმის მერე სწრაფად დავიწყე მოძრაობა. ემზარ, არ ვიცი შენ რატო გააგაგდო Facebook-მა, ან შენ რატო გახვედი, მაგრამ ვეცდები რომ კიდევ ერთხელ დაგპატიჟო, აი აქ. თუ დაემატები, თუ არა და მე მგონი თქვი დღეს სათქმელი ემზარმაც დაამატა, ემზარსაც რაღაცეები შესწორება არ ქვია ამას, დავაკონკრეტე ემზართან, რომ არ არის აუცილებელი რომ იყოს რაღაცა საზოგადოება ან მივიღებთ ან არა, ყველა მოსულა რა, იქ ვინც მოვა, ყველა მოსულა. ხო და ჩვენ ვზეიმობთ ქართველების გაერთიანებას. თუ უნდათ ჩვენთან ერთად იზეიმონ რუსებმაც, სომხებმაც, აზერბაიჯანელებმაც, ინდოელებმაც, არაბებმაც, თუ არ უნდათ, იყვნენ თავის ადგილზე. ჩვენ ვზეიმობთ ქართველების გაერთიანებას. ემზარ, აბა შენ თქვი ახლა რა თქვა? სიმშვიდე მოხდეს ყველას მერტმა რა. სიმშვიდე. ყველაზე მთავარი არის სიმშვიდე. სიმშვიდე რო იქნება და ერთი მეორეს რო კარგად მოусმენ, აი მაშინ უკვე არ წვება ყველაფერი. ზუსტად. გიტარას აქვს თავისებური სმენა, ხო, მუსიკას ყველაფერს პიანინოს აწყობას და ხმას, ხო? სიმღერასაც რო ვამბობთ, იმასაც თავისებური ხმა აქვს და ჩვენ მაი ქართველებს კი გვაქვს პირველი, მეორე, მესამე თუ მეოთხე ხმა გინდა თუ ახალად მოგონებული, რა ვიცი, მე 17 ხმები და რა ხმები აღარ ისმის უკვე და დავარებული, რომ ამის დასაბალანსებლად გჭირდება, ესე იგი, ოსტატები და ამის თქმა მინდოდა, რომ სია გავაკეთოთ
დავიკითხოთ, რომ ვინები გვჭირდებით ქვეყანას. გაანები ამ სიას თავი ემზარ, გაანებე სიას, თვითონ მოხდება ეს ყველაფერი. შენ მიენდა ღმერთს, მოხდება, იქ მოვლენ და ითქვიან, რომ აი მე ეს შემიძლია და ის შემიძლია და აქ თუნდაც აი აგერ ჩამოწერენ, რომ მე შემიძლია სიმღერა, მე მღერი ვარ, მე ვცეკვავ, მე ვუკრავ, მე უბრალოდ ისე მოვდივარ და ასე შემდეგ რა. ეხლა იცი რა არის, ადამიანები დაბლოკირები არიან, ძალიან მაგრად არიან დაბლოკილები ემზარ, იმიტომ რომ შე როგორი გამოცდილებაც ეხლა მოყევი ამ ვიდეოში, ხო? ისეთი აქვს ყველას, თითქმის ყველა ქართველს. ჭეშმარიტად ქართველ სულისკვეთების ადამიანს გიჟად რაცხავენ, საგიჟეთში სვავენ და წამლებს უკეთებენ, ემზარ. და აი ზუსტად შენ რა გულის ტკივილიც მოყევი ახლა დღეს, შენნაირი იცი რამდენია ამ ქვეყანაში? 1000-ობით იქნებიან უკვე. ყველა დაიჭირეს და უთხრეს, რომ შენ როგორ ამბობ სიმართლეს, რა უფლებით ამბობ სიმართლეს. მოდი ახლა ჩვენ ჩაგაჯენ საგიჟეთში და გაგიკეთებ წამლებს, მე ვერაფერსაც ვეღარ იტყვი. აი ესეთი რამდენია იცი დღეს საქართველოში? ეს ვიცით, ეს ყველაფერი ვიცით, ვინ არის და რას აკეთებენ, ეს ჩვენ ვიცით, მაგრამ ეს რომ ყველამ გაიგოს და ისე კი არა რომ უბრალოდ სიტყვით გაიგოსო. ვაჩვენოთ უნდა ეს ყველაფერი. ახლა მაგალითად გავუზიარო თათმანეთს. მე ვერ დავაძალებ ხალხს ვერაფერს რა ემზარ. ეს თუ მოხდება, თუ არ მოხდება, მე თვითონაც დავინახავ, რომ საქართველოს აღარ არის და სხვა მე ვენახე მოვიდეს რა მაგის დედაცვატირე. აღარ შემიძლია რა ამაზე უკვე საუბარი. აი საუბრობ რაც შემიძლია. გაერთიანდება ხალხი, გაერთიანდება. არ გაერთიანდება, დაინახავს ამას ღმერთი და მოიყვანს სხვა მე ვენახეს. მეტი სხვაზე კი არაფერია საუბარი ამ წერილებში. გინდა გაერთიანდეს, გამთლიანდეს, სიყვარულმა გაცოცხლდეს, ხო გინდა? ხო, ეხლა მე კი არ უნდა გავაერთიანო, კაცო, მე ვინა ვარ მართლაც. მე ვინ ვარ? ერთი ადამიანი ვარ. ერთმა ადამიანმა რაც უნდა იყვიროს, ვერაფერი ვერ მოხდება. თამარ, პირადად შენ იყვირო მარტო. არ გამოვა ეგრე რა. აქ თუ სულმა არ გაიღვიძა, თვითონ სულიწმინდა თუ არ მოიყვანა ეს ხალხი, მე, შენ და პეტრე და პავლე ვერაფერს ვერ გახდება. გესმის? მე არ მაქვს მაგის ამბიცია, რომ მე ვაერთიანებ საქართველოს, არ მაქვს მაგის ამბიცია. მე არავინ არ ვარ და ვერც მე მარტო მე ვერ გავაერთიანებ საქართველოს. თუ აქ ღმერთის ძალები არ იყო ჩარეული და ღმერთის ძალები თუ არის ჩარეული, ამას მეც დავინახავ და თქვენც დაინახავთ. და აგერ მოვედი იმასაც დავინახავთ. უწერია თუ არა საქართველოს გადარჩენა, თუ არ უწერია. ეს ჩემზე არ არის დამოკიდებული. ეს არის თქვენ ყველაზე დამოკიდებული რა. ყველა თითოეული თქვენგანზეა დამოკიდებული. თითოეული თქვენგანი არის ღვთის შვილი და თუ ღვთის შვილი არ მიიღებს ამაში მონაწილეობას, მართ თუ არა საქართველოში ერთი, მაშინ ის იქნება ყოველთვის იმ მოლოდინში, როგორც თქვი, ერთი გადადგეს და მეორე მოვიდეს. ვიღაცა პრეზიდენტი გადააყენოს, მეორე იგივენაირი მძღნერი მოიყვანოს. გესმით? სხვა მე ვენახები ეპატრონებიან, აგერ პლატონმა კარგად აღწერა რა მოხდა, როდესაც კონსტანტინესა და მერაბისა და იმის დროს, ზვიადის დროს ხალხი გაერთიანდა 300,000 ადამიანი გამოვიდა და ამაზეც ტყვიები დაუშინეს. იმიტომ რომ არ უნდათ სხვა მევენახეებს საქართველოში თავიანთი პატრონის დანახვა, არ უნდათ. მაგრამ მე კიდევ ერთხელ გეტყვით და შეგახსენებთ, არსებობს მომენტი, როცა ღმერთს თავის გეგმას ვერც ერთი ტყვია და ვერც ერთი წამალი ვერ მოერევა, ღმერთს აქვს თავისი გეგმები. ამ გეგმების შესახებ არაერთი წინასწარმეტყველება საუბრობს და ეს წინასწარმეტყველება წაიკითხეთ, ან ნუ წაიკითხავთ. აღარ მაქვს უკვე მაგის ნერვი, რომ თქვენ გიხსნათ რა წინასწარმეტყველებები არსებობს საქართველოზე. ემზარ შენ. თამარ, მაქვს იარაღი. არის ის ხმა? იარაღი მაქვს, იარაღი, გესმის ასე? ისმის? არა, ძალიან ბუნდოვნად ისმის შენი ხმა. აბა სხვა რა გავაკეთო? მოდი, აბა ახლიდან შემოდი, გაგთიშავ და ახლიდან შემოგვი. მიდი. ხო და მეგობრებო რა, ანუ დავიღალე უკვე, აბა გათიშე შენ თვითონ. ამ ლაპარაკით დავიღალე უკვე ის რომ ჩვენ ვირწმუნოთ ერთი რამ, რომ ღმერთი არსებობს ხალხო და ღმერთი თუ არ არსებობს, ვერ გთიშავ ემზარ. გაჭედა და რა უხმა.
არის მის ხმა? ხმა არის მის? არის მის კარგად ახლიდან შემოგიყვან. გამთიშე, შენ გამთიშე. შენ გამთიშე მე. შენ. ხო. იცით რა არის? ნუ გაგიჩნდებათ შური იმისა, რომ აი თამარმა მოახერხა ის, რომ ხალხი შეკრიბა. არა, მეგობრებო, რა თამარმა არაფერი არ მოახერხა. ეს არის სულიწმინდის მოქმედება. სულიწმინდა სურს, რომ ჩვენ შევიკრიბოთ ერთად რა. ხო, ემზარა ვარ? ერთი წამით ნახე ახლა რა ხდება და ეგო. კიდე ხმა და ბლა ისმის ემზარ, იცი რა ქენი? რამეზე ხო არ გიდევს ტელეფონი? ახლა ისმის? ახლა ისმის? ძალიან შორიდან ისმის. აბა ეხლა თქვი? საერთოდ არ შეანსარეთ. მოკლედ ხმა ისმის, ოღონდ ძალიან ბუნდოვნად რა შორიდან თითქოს რაღაცა ეფარება მიკროფონს. ტელეფონს ნახავ, მეორე ტელეფონი ნახავ. ხო, აბა მაშინ გაგთიშალე. ხო და ნუ გექნებათ ამისი ან შეგრძნება იმის რომ მე ვაკეთებ, მე ვარ ორგანიზატორი, ან ის რომ მე მინდა რაღაცის რაღაცა მაგ მიზანში რომ აი ახლა ეს ხალხი შევკრიბო და მე ამირჩიონ მეფედ როგორც ერთ-ერთმა დაწერა ღმერთი სიყვარულიაო. ესეთი აზრები როგორც ჩანს გაწუხებთ ადამიანებს თქვენ ახლა ჩემს მაყურებელს არ ვიცი რამდენად, მაგრამ უცხო ვინც მოусმენს აუცილებლად შეაწუხებს ეს აზრები რომ მე ვცდილობ რომ ეს ხალხი შემოვიკრიბო და რაღაცა სისულელე. აი ეგ გვაშორებს ზუსტად ერთმანეთს მეგობრებო რა, რომ მეს გავიძახით სულ. მე მინდა რომ გამეკეთებინა ეს, მე მინდა რომ ყოფილიყავი თამარის ადგილზე, მე მინდა რომ ყოფილიყავი ესე და მე მინდა რომ ეს გამეკეთებინა. არ არის ეს მე, დავივიწყოთ ეს მე, ვართ ჩვენ, ვართ კი რომ ჩვენ. ქართველები ვართ საერთოდ? თუ ვართ, გამოვჩდებით. აი, ქალბატონ მარის ქონდა ეს ხილვა და მე ამიტომ კიდე უფრო მეტად განმიმტკიცა ეს დამოწმება გააკეთა ქალბატონმა მარის ხილვამ ჩემს იდეაზე, ანუ სულიწმინდის მოვლინებულ იდეაზე, რომ ჩვენ უნდა შევხვდეთ ჯვარზე. გახსოვთ მე და თიამ რო ჩავწერეთ ლაივი, იქ რომ მტრედი ვნახეთ და სულიწმინდის სიმბოლო რომ არის მტრედი, ხო? იქ რომ მტრედი ვნახეთ, ეს ჩვენთვის უკვე ნიშანი იყო, რომ აქ რაღაცა მნიშვნელოვანია. აუცილებლად ამოვალთ და ვიშიმშილებთ, თუ რა ვიცი რას ვიზავთ. მაგრამ მე მაშინ განვაცხადე, რომ ამას გაგვიცხადებს ღმერთი ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ ჯვარზე. ხო და ამ დღეების მერე განგვიცხადა ჩვენ სულიწმინდამ, რომ აგერ ქალბატონი მარი დამიკავშირდა თავისი ხილვის შესახებ გითხრა, რომ ჯვარზე იდგა ეს ლაშქარი და შემოუერთდა ზეციური ლაშქარი. ქართველებს გითხრა, რომ ეხლა ჩვენ უფრო დიდი ომი გვაქვს მოსაგები და თქვენ აქ იყავით, მრავალჟამიერი არ შეწყვიტოთ და ჩვენ მოვალთ და შემოგიერთდებით. და აი ეს იყო ორი ჯარი იდგა იქ ქალბატონი მარის იმით ხილვაში, ორი ჯარი, ერთი იყო სასულიერო პირთა ჯარი და მეორე იყო ერის ჯარი. აი ესეთი ხილვა აქვს, ნანახი და მრავალჟამიერს მღეროდნენ და კიდევ მღეროდნენ საგალობელსო. ხო და აი ესეთი ხილვებისა და ზეციდან ჩამოსული ინფორმაციის ნიადაგზე შედგა ეს, რომ ჩვენ შევიკრიბოთ ჯვარზე და ვნახოთ რამდენი ქართველი ვართ. აგერ გაცხადდა უკვე გუშინ, ვნახე რომ 1,300,000 ქართველი ვართ დარჩენილი საქართველოში. 1,300,000 ქართველი საქართველოში ძალიან ცოტა არის 1,200,000 უცხოელის პირისპირ. ძალიან ცოტა არის მეგობრებო. 25,000 ჩინელია მარტო. 75,000 ბინადრობის აღებული სხვადასხვა ერები, როგორიც არიან ინდოელები, ზანგები, აფრიკელები, მოკლედ არაბები თუ სხვა. გესმით? ძალიან ცოტანი ვართ, იცოდეთ რა. თუ ჩვენით არ გავერთიანდით,
თაველზე მოლოტოვების ბოთლების სროლით კი არა, ხალხო. ზეიმით და ერთობით სიხარულით ვარ გავერთიანეთ, ჩვენ აღარ ვარსებობთ, იცოდეთ რა. როგორ თქვა სახარებაში როგორ წერიას ქორწილის ზეიმზე საზეიმო სუფრაზე ბევრი დაპატიჟაო ღმერთმაო და არც ერთი არ მოვიდაო და მერე უთხრაო ამ თავის მოწაფეებს რომ წადით და ვინც შეგხვდებათ გზაზე ბრმან ხეიბარი ანის ხელგაწვილი უთხარით დაპატიჟეთ და ამისგან შეივსო სუფრა. ეხლა იმას კი არ ნიშნავს რომ ჩვენ ხეიბრები ვართ ან ხელგაწვილები ან რაღაცა იგივე გადატანითი მნიშვნელობით ქართველები ვართ საერთოდ დარჩენილი ამ საქართველოში თუ ვართ ვნახავთ ერთმანეთს და მე რაზე წყდება ხოლმე გული იცით რომ ამდენ ძალისხმევას ვდებ რა და ადამიანებს მაინც ეშინიათ გამოჩენა და იქ დაწერა კომენტარის რომ მე მოვდივარ. გესმით? აი ძალიან გული მსხდება. საიდან ვიცი რომ ეგრე ხდება, იცით? იმიტომ რომ პირადში მწერენ რომ ჩვენ მოვდივართო და იქ არ აკომენტარებენ საზოგადოებას. ხო და ეს თუ არ ესე თუ ნახეთ რა გვაძლიერებს, ჩვენ გვაძლიერებს ერთმანეთის თანადგომა. თუ ჩვენ ჩუმად ვიდგებით ერთმანეთის გვერდით, ალბათ მაგასაც რაღაც მნიშვნელობა აქვს, მაგრამ თუ ჩვენ ერთმანეთის გვერდით საზოგადოდ არ ვიქნით, თვალსაჩინოდ არ ვიდგებით, ეს ერთად დგომა არაფერს არ მოგვიტანს. ეს არ არის ერთად დგომა. მაგრამ მაინც რა ვიცი, ყველაფერი ის დაშვებით ხდება და ასე რომ ემზარ საწახვედი თუ შემოხვალ, ვისაც შემოსვლა გსურთ, ჩაერთეთ მეგობრო, მე დავიღარო იქ ყველაფერები. ძალა გამომეცალა უკვე. ხო, ემზარ, აბა ეხლა როგორ არის? აქ ვარ, აი ტელეფონები არ მივარგა და ხან ინტერნეტი, ხან იგი. აი უკეთესად ისმის ხმა ვიდრე წინაზე. ხო, აი სხვა ტელეფონია ახლა რა. აგი დამჯდარიყო, აგი ჩდება ახლა და. ხო. ისეთქვით ახლა თამარ, მე და შენ რომ ვერავაწყობთ და ვერც ერთი ცალკე მღვიძარე, გონიერი, გენიოსი ადამიანი ამაში ორი აზრი არ არის. როგორც ორჯერ 2 4, ხო? ესე იგი ამხელა ნაბიჯი და ამხელა დროც არის აგერ ხო მარტის 20-მდე და 21-მდე დრო არის აგის შორია და გვიანია მაგრამ ახლა გლობალურად რომ შევხედოთ პოლიტიკა როგორც მიდის და გინდა რომ მივხვევით და ამას რომ შევხედოთ ანუ ძაღლი ყებს ქარავანი მიდის აგერ აჭარის თავმჯდომარემ თქვა დღეს რომ არის აგერ იჟვაძე ამან თქვა გაბედულად კაცმა კაცურად თქვა რომ ჩვენ ძაღლი ყებს ქარავანი მიდის ის პრინციპით მივდივართ ხალხო და შენამფერო შენიმფერო სხვა დადგება გინდა არ გინდა ეკონომიკის სამინისტროშიც მითხრა ვამბობ ხალხო გეიგონეთ ესე იგი რას ნიშნავს დიდს ნიშნავს ეს თელმა მთავრობამ ადგა ესე იგი და აი ასე და ღმერთს მადლობაო აი თქვენნარი მოაზროვნე ხალხიო და ჩვენ გვიხსნიო ჩვენ ვერ შევცლით ვერანაირ კანონს უნდებიან მათაც ნაციათ მქოცი ყველას უნდებიან იგი სათავეში რომ არიან მაიმუნები აი წამლებით და იმითომ ხალხს კლავენ და ხელს უწყობენ აგენს არ უნდებიან ზოგიერთებს თუ არა უმრავლესობას თავრობის წარმომადგენლებსაც მაგი უნდა რომ მოვიდეს ფტიური ანუ სწორი და მართალი რომ დალაგდეს ყველა რომ გახარებული ვიყოთ და ლოცვა იყოს და არა გინება და წყევლა ყოველდღიური აგი უნდებიან ყველა და ფორმასაც გეიზრობენ მთელი პოლიცია ჩვენ თუ სწორად მოვითხოვთ ყველაფერს იმით არა გვეყოფა რომ შენ ამფერო შენ იმფერო ვიცით ბიჭო ასეთი დრო იყო
ადრე სხვა დრო იყო ბაბუაჩემი გეუბნები იერუსალიმიდან შემოიტანა ცოდნა იმ დროს სტალინმა და იგივე მაშინ ომი რომ იყო პოლიტიკური იყო მაინც ასე უნდა მომხდარიყო დღესაც რაც ხდება ეს დაწერილი მასე მოდის ტანკი ტუნკი მაგრამ 2000 წელი რო გევიდა რო შეხედე რომ აი ხალხი ვეღარ იღვიძებსო ადგენდა ეგერ გარბაჩოვ რეიგანმა 150 წლიანი გეგმა დაწერე რომ ჩვენ წმინდა ხალხსო აი ბაბას ტერორიზმამ და აბა იქა ავღანეთში გინდა, საგინდა, სირიაში გინდა, საგინდა, რაფერ გინდა, იგერ კავკასიას აგერ მოდი, ლას მივცემ და აგერ ასე დევიკავებ, ისეო და პალეგონი უკრაინაზე და დღევანდელ დღეს გენოციდი ტანკი, ტუნკი მიდის, ხო? და სათითაოს ხალხს ვერ გავაღვიძებ, ჩემი ამ ლაპარაკით არეულობითაც ვერ გავაღვიძებ. მაგა უფრო მეტად აი ნასწავლია ყველაფერი რა ვიცი ქართული ლიტერატურა ენა ყველანაირად ყველა ის კურამდე მივიდეს არა ჩემნაირად რომ ძალიან გენიოსი და იმნაირი თუ ძლივს თუ გეიგებს თუ არა ყველა ვერ დაეწევა ჩემ აზრებს და ყველაფერს ხო და იმდენი მაქვს რაღაცა რომ ვეღარ ვატევ და ასე უყრიდა აქიდან რა ვიცი კიდე როგორ ვალაგებ რა ხო და ღმერთს მადლობას ვამბობ რომ თქვენნაირი აგერ რა სია გავაკეთე ეს არის იარაღის აბოიმა ერთ-ერთი აი აბოიმა და ასეთი აბოიმები გვინდა აი წმინდა მხედველი ხალხის ხო და აქა ყველა ვამბობ ჩვენ რომ მე არა ჩვენო მაგრამ ჩვენ ისე ვამბობთ რომ როგორც ეს მზედამ თუ არა ჩემია ბიჭო გაბრაზდება რომ ჩემი არა შენი რატოა ბიჭო ჩემი რომ მე ვარ შენ უკვე ჩვენია რა აქა და სიტყვა საერთოდ ჩემია მაშინ ამოვაგდოთ მე ვარ თამარი მე ვარ ვახტანგი ვინ ვარ რა ვარ სიტყვაზე რომ ხალხი ისე არის რომ ეგოისტობენ მიხდი აი მაგალითს გეტყვი ერთ-ერთ ჩემ უფროს მეგობარს რა აღარ ვიტყვი ახლა აქედან ისეთ რამე სახელგვარს და ვინდა და 10 წლით უფროსია რომ მის ხელში გევიზარდე და რომ წამოვიზარდე და მთელი ცხოვრება მაკვირდებოდნენ ხო მისმაც მაგაცებმა თანატოლებმა უთხრეს რომ ეს რა ანგელოზი ყავენო და მისით იცის ვის რა დაეხმაროს ყველას გვერდში უდგას იმასავეთ არისო რა ანგელოზია რა ხო და გაბრაზდა ის კი არ თქვა რომ ეს ჩემი გაზრდილია ჩემ უბეშიო აი კი არა დღემდე პადნოშკებს მიდევს და გიჟია უმიბაზდე მე ისმინონ ახლა გინდა იქა სირახლე მოგებ ბევრმა მითხრა ვინც რომ მელაპარაკება ისეთებმა რომ შენო გისმენო ყველაფერი მაგრამ ხომ იცი მე იქა იმის დროს იქა უმშავდი იქა შემაბრუნონ მეშინია და კომენტარებს ვერ ვაკეთებ ლაიქ მიხდი და აი სირახლე მოგა რაით გავაგონოთ აჰა ლაპარაკ ნუ გეშინიან გამოდით რომ ამ შვილებს გზა დაულაგოთ თუ არა გაგვიშტერეს 30 წელი აღარა მეტი რაც თურქეთის იგი გეიხსნა საზღვარი და იქიდან იმ მოწამლულები წამოვიდა რუსეთის დროს მაშინ ჯანმრთელი იყო იქ ყველანაირად ჯანმრთელი იყო შენზე რომ გიჟიაო რატომ და ბავშვობიდან უსამართლობას და იმას ვერ ვეგუები არ აქვს მნიშვნელობა ყველა მთავრობის დროს ჩემებია სულ ყველა ჩემებია ახლა ანუ ქრისტიანი ყოფილხარ და არ მოსწონთ ქრისტიანული ხო მე მუსლიმანურათაც ვიყავი მონათლული ბავშვობიდან მეუღლე 13-14 წლის უკან 2000-ში შვილი სანამ ჩაგვესახებოდა და მთელი ამბავი რაღაცები იყო რა ნუ მოვინათლე ლაზარე შემართქვეს შენ ლაზარე ხარ მე ჩავღმავდი ლაზარეზე რაღაცებზე მე ბებია ჩემი სიტყვები მომაგონდა რაღაცები და მოხდა ჩემში რაღაცები და იმ წმინდა ფესმოაქნა თუ ბებია ის და ბაბუა ის დედა ის ნალოცებმა რაღაცამ გააღვიძა იწმინდა რომ ყველა ჩემი ხარ ყველა შემოგევლეთ და დალაგება მინდა მომისმინა ლაზარე მოდი ახლა ესე გიწოდებ ლაზარეს იმიტომ რომ ნახე რა მოხდა შენთან შენ თავიდანვე იყავი ქრისტეს სულისკვეთების ეს არ ნიშნავს იმას რომ ქრისტესიანად იყავი მონათლული თუ არა ქრისტეს სულისკვეთების ადამიანი არის ის რომელიც უსამართლობას ვერ იტანს უსამართლობა რა არის ადამიანს რომელსაც დაინახავ და ან რაღაცა ნაკლს შეატყობ და იმას აღარ მოусმენ აი როგორც იმან სააკაშვილმა შენ გაგიკეთა რომ საგიჟეთში ჩასვითო და არ მოგისმენს ეს ადამიანი არის სატანური სულისკვეთების რომელიც ქრისტიანული სულისკვეთების ადამიანის მოსმენაც კი არ შეუძლია ამიტომ არის დღეს სატანა გაბატონებული და ქრისტიანული სულისკვეთების ადამიანებს საგიჟეთში უყრის თავს იმიტომ რომ თავად სასულიერო პირებით სატანის მიერ არიან მართული და ვერ ხედავენ რომ როდესაც მე აი შენაირად დავიწყე საუბარი უსამართლობას ვერ შევეგუე ხო მე თქვი სად არის აქ თქვენთან ქრისტე როცა მე პატრიარქთან მოვდივარ ილია მეორესთან მოვდივარ ჩემი შვილის ნათლთან და არც კი ზედაც არ მიყურებთ ხო სად არის აქ სამართალი ამის ნიადაგზე ადამიანებმა რომ ზურგი მაქციეს და შენ სატანისგან ხარო მართული მათ შორის ჩემა ძმამ დედამ და დამ
აი ეს არის სატანის ბრძოლა კრავის წინააღმდეგ. კრავი რომელიც მარტოა, სუსტია და ამბობს და ამხელს ამ უსამართლობას, ხო? მე მარტო კი არ ვარ კრავი, შენც კრავი ხარ და ყველა ის ადამიანი, ვინც სიმართლეს თვალი გაუწორა და სიმართლე დაიცვა. უსამართლობა ამხილა, არ მოსწონთ ესეთი ადამიანები და არ უსმენენ. იგივენაირად საპატრიარქოს ფსიქოლოგებმაც კი ესეთი რაღაც გამოუშვეს პირიდან ჩემს ზურგს უკან და ჭორები გამივრცელეს. სად არის აქ სამართალი? ებზარ და ლაზარე, ხო? ძალიან კარგად მესმის შენი ტკივილის, იმიტომ რომ მეც იგივე მაქვს გავლილი. მე უამრავი ასეთი ადამიანი მიყავსება და ჩვენ საუბრობთ დღეში მე დილით რო ავდგები საღამოთ ვდებ ტელეფონს, იმიტომ რომ სულ საუბარში ვარ, ხვდები? და რატომ ფულს ვიღებ ამაში? არა, მეგობრებო, ფულს კი არ ვიღებ. ადამიანი როგორც გულის ტკივილი მე გავიარე, იმ ადამიანის გულის ტკივილს ვიზიარე. იმიტომ რომ ეს საჭიროა დღეს მოხდეს ქვეყანაში. თუ ეს არ მოხდება, ჩვენ ღმერთს ვერ შევუერთდებით. სატანა დაიპატრონებს ამ დედამიწას მართლაც. და ვინ უნდა შეძლოს ეს თუ არა ქრისტიანმა ადამიანმა გულის ტკივილის გააზრება. ის კი არა რომ დამირეკავს ვიღაცა და იცი რა მე საგიჟეთში ვიყავი, ამიტომ და უი შემეშინდეს გაუთიშო. საგიჟეთში ყოფილა გიჟიაო. არამედ მოვისმინო იმ ადამიანის გულის ტკივილი, რატომ მოხდა საგიჟეთში? რატომ ჩასვეს საგიჟეთში? იმიტომ რომ მას ხილვები ჰქონდა, იმიტომ რომ ის ზეცასთან კავშირში იყო, იმიტომ რომ ქრისტესთან იყო ახლოს. და ვინ ჩასვა ეს? ისევ სასულიერო პირებმა, ისევ სასულიერო პირების ფსიქოლოგებმა და ისევ სასულიერო პირების მიერ შექმნილმა იმ სისტემამ, რომელსაც ყავს სასულიერო პირები ჩაჭერილი. ჩავამატებ ცოტა შეისვენე, ცოტა იოგები დაასვენე და მე გავავარჯიშებ ლაითად. ადამიანის, ესე იგი, გასაცოცხლებლად, სრულად სიყვარულისაც გასაცოცხლებლად და სიცოცხლის გასახანგრძლივებლად ჩვენ დაახლოებით თეორიულად ვიცით რომ რა არის მთავარი. პირიდან ჰაერი, ფილტვი, გულის სისხლის ზარღვი არსებობს, ესე იგი, აი სცენარებით და ყველაფერი განკურნა, გამოგურნა და ანუ ღმერთის გაცოცხლება შენში რომ აღარ ელოდო. რომ იყო ჯანმრთელი ყველაფერი და რასაც იტყო იგი რომ აგისრულდეს. შენ თუ წმინდად ლოცულობ, შენი წმინდად ნალოცები უნდა ავასრულო მე. მე ეს ტვირთი მადევს ბავშვობიდან. ბებიამ ასე მითხრა თუ დედამ ასე მითხრა. ასე ვცხოვრობ, ხომ ისმენენ ყველა. შინაურია თუ გარევლია მოყვარე ნათესავები ყველა. და ვარ ყველაზე უბრალო. ფულები რომ ასე მე 130,000-ები და რაღაცა პატარა ფული არა, ეს რო გამიარა ხელში, იქა მე 3 და 5 და 15,000 დოლარები რატომ არ მასეცხევდა? მე ვარჩიე იმას რომ 20, 50 და 100 ლარები იმ გაჭირვებულებზე ვისაც რო ვერ ვიცნობ რა შუაშია ცოდნა მივდივარ აქედან თბილისამდე გზა შემხვდა იმან არის კადრა ფულის იგი ძირში გავაგდე რომ ნახოს თუ რაღაცა მათს ვაკეთებ ჩემლებული მე მიხარია მე ეს ასე მაგრამ ნაწყენი მყავს მაგიზა გიჟი ჩამთვალეს მე ვეუბნები ეს არასწორია მასე ნუ აკეთებ მაგით ცუდად დაგვიბრუნდება გვარში ანუ თელ ყველაფერზე მოქმედებს ანუ ცუც რო ვამბობ იგინმა შეიკრიბენ მოიკრიბენ და ყველამ და იცლენ ცუდია იგია გიჟიაო რატომ გაგინებს კი ჩემს კი მეც მაგინე ხო და გიჟიაო მე ვიგინები უკუღმერთებზე მარტო რა ვინც არ გამოსწორდებით მეთქი და გეიცმინდეთ და ყოზირი გაქვენ უკან დასახევი ყველას ვიდი ერთ თვი ორი კვირა დაუთმე თავს დეიცმინდა და ნახავ მე ზატალღაზე იქნება ტვინი და რაღაცოს ხდება რა სიზმარს ნახავ ნახეთ და მე რატომ გინდა გითხრა მე რა სიზმარს ნახულო ნახე შენ თვითონ ტკბილი მაგრამ აგინე ნახე როგორი რამეა არა წყობთ ადამიანების ჯანმრთელობა დღეს მქონდა ქალბატონთან საუბარი რომლის ბავშვიც არის აუტიზმით დაავადებული და ეხლა ხდება შეკრება სასულიერო პირებისა და აუტიზმით დაავადებული მშობლების რაღაცას ის ეწყობა რა კონფერენცია და მე გეტყვით მე ქალბატონთან მქონდა ასახელს არ დავასახელებ იმიტომ რომ სავარაუდოდ ამ ადამიანს არ უნდა თავის სახელის გაშღერება ქალბატონთან რომელიც არის ექიმი პროფესიით საუბარი და რომლის შვილიშვილიც არის აუტიზმით დაავადებული ამ ქალბატონმა
სადაც არის არა რა გამოკვლევებიც არ გააკეთა, აქ წავიდა თურქეთში თუ სხვა სახელმწიფოში და გამოიკლია და დაკვირვება აწარმოა თუ საიდან მოდის ეს აუტიზმის სპექტრის დაავადებულები, რომლებიც თითქოს ერთ კაფსულში არიან მოქცეულები, საბოლოო ჯამში დასკვნა გამოვიდა, თვითონ სამედიცინო დასკვნა გამოვიდა, რომ ეს აუტიზმი არის გამოწვეული აცრიდან. ჩვენ ყველანი დამნაშავეები ვართ ამ საკითხში, რომ ადამიანებს უფლებას ვაძლევთ გაგვინადგრონ ჩვენი მომავლის, ჩვენი ბავშვების ჯანმრთელობა. თუ კი ექიმი ამას იტყვის ხმამაღლა, იმას გაათავისუფლებენ სამსახურიდან. ამიტომ ქალბატონს არ სურს ხმამაღლა თქვას თავისი სახელი და გვარი. მაგრამ თვითონვე ამბობს სამედიცინო მუშაკია, რომ აუტიზმი მოდის აცრიდან. ვინ ეხმარება ამ აუტიზმით დაავადებულ ადამიანებს? თვითონ ექიმები ეხმარებიან? არა, არ აღიარებენ არც ერთ ასეთ დაზიანებულ ადამიანს ყურადღებას აღარ აქცევენ. და არც იმას ეუბნებიან, რომ ეს მოდის აცრიდან. თუმცა ზუსტად იციან, რომ ეს დაავადება მოდის აცრიდან. რომელი აცრიდან იცით? საყოველთაო აცრიდან. ამ კორონას აცრიდან კი არა, საყოველთაო ბავშვთა აცრიდან მოდის ეს დაავადება. ამ დაავადებას ჯერჯერობით ვერაფერი შველის. მითხარით ახლა მე, შენ, ლაზარე და სხვები ვინც მისმენენ, ვართ თუ არა ამ საკითხში დამნაშავენი და გვაქვს თუ არა ხელი გასვლილი ამ საკითხში. იცოდეთ, რომ პირველი ვინც დაისჯება, ეს იქნება სამედიცინო მუშაკები. იმიტომ რომ მე მაქვს ხილვა, პირდაპირი ხილვა მაქვს ნანახი. ბერი გაბრიელი როგორ მოვიდა ჩემთან, შემაჯდა მხრებზე და მიმიყვანა, პირველ რიგში მიმიყვანა სამედიცინო მუშაკებთან. ისეთი ეჩხუბა, კედელზე აყუდა ყველა. ისეთი ეშინოდათ ბერი გაბრიელი. არ ვიცი მე იქ რა დასჯა მოხდა, არ ვიცი მე წავედით და უკვე ავედით აი ამ შავ მინიან მანქანებთან რომ არის. მანქანებით რო დადიან იმ ხალხთან მიმიყვანა. იმ ხალხმაც ვერაფერი ვერ უთხრა. მოკლედ ერთი სიტყვით ფილები ბევრია რა, მაგრამ ბევრს არ გავაგზავნებ ახლა. ჩვენ ვართ ყველანი დამნაშავენი ამ საკითხში, რომ ჩვენ უფლებას ვაძლევთ ჩვენს სამედიცინო მუშაკებს აცრან ჩვენი ბავშვები. იმის იმედით, რომ ბავშვები გადაგვირჩებიან იმ დაავადებებისგან, რომელიც არ კლავს. შეიძლება ადამიანს შეეყაროს, მაგრამ სასიკვდილო არც ერთი დაავადება არ არის, გარდა ხოლერასი. და ხოლერა დაფიქსირდა მხოლოდ ერთხელ როდის. 90-იან წლებში აღარ დაფიქსირებულა ხალხო ხოლერა. ეხლა ვიღაცა იტყვის, რომ ესო იმიტომ რომ აცრები არის, არა მეგობრებო, არა. დამალაბარაკე. ხოლერაზე მეტად დაავადებული ადამიანები დღეს არიან აუტიზმით დაავადებული ბავშვები. ჯობია ეგრე ცხოვრება? ჩემი დაიგო, ნახე რა ხდება. ზღვა პატარა ახლა შავი ზღვა რა არის დედამიწაზე, მაგრამ ერთ-ერთი კანალიზაცია, ხო, ყველაფერი მაგ მიდის და კანალიზაციას იმიტომ უწოდებ, რომ რეალურად ახლა თურქეთში შეიძლება და სადმე ასუფთავებენ და კანალიზაცია არ ითვლება, მაგრამ საქართველოში რასაც ვხედავ 30 თუ რამდენი კილომეტრიანი რა დაგჭა ეს ზღვა, ხო? აქედან გავხედავ და ეს ყველაფერი ჩანს, იგერ აფხაზეთი იგერა და სარფი იგერა. ასე ვარ გადამდგარი და ვხედავ ამ ყველაფერს სად ვარ, ხო? ხო და თევზიც არ დატოვეს ამაში, რომ გაასუფთავოს, იგერ უკრაინაში, იქა იგი გახეთქენ. იქა მთელი წამალი ყველაფერი წამოვიდა, საწამოვიდა ამ კანალიზაციაში, ხო? ხო და იქა ბავშვებმა ვიღაცებმა წყალი ჩაყლაპენ, მერე რაღაც ეკნეს იმის გინდაც მცენარეული რამე ზღვის ამოიღო, უკვე მოწამლულებია. ასევე ზევით ბუნება შევხედოთ ახლა. მე მომყავს ჯანმრთელი მწვანილი და რამე, ხო? მაგრამ წვიმა აი ღმერთიდან რაც რომ თავარია და მოდის, აი ხომ გაფილტრული არ მოდის. ხომ გინახიათ რომ ტალახები და რაღაცები მანქნებზე და მთელი რა ტყვიები და რაები არ არის უკვე. ამდენი ომი, ამდენი მე არტილერისტი ვიყავი და იმ ყველას ნარიადებს სროილობდი, აქედან რომ ვისროლო, ახლა პარლამენტში დავაჟენ პირდაპირ თავზე, შემიძლია, მაგრამ
არ მინდა, მე მინდა გამოვაკაცო, ცოტა დავეხმარო. ამოვიყვანოთ, გამოვაცოცხლოთ, რომ ცოტა ვარ ჩვენი ფესვის არიან, რაც არ უნდა დამპალე იყო. გამიგე? და ვინ უждენი არიან? გინდა ვეხებით, ხო ხედავ ამ დედამიწას. აი ზოგი ბევრი მეუბნება პოლიტიკას უეხებიო და რაღაცა მაგიტომ არ გელაპარაკები და რაღაცა. ბიჭო, პოლიტიკაში მე რა შემოვდივარ, მაი კენჭს და რამე ხაშარს ვიყრიდი, როდისმე რამე მithქმია? სკამი და რამე? საპატრიარქოიდანაც მithქრე რაღაცა ადრე იყო, სინოდის ხტომას ჩავატარებ, მოდი ტახტი გინდა, რა გინდა, მეთქი თქვენ გიჟები ხომ არ ხართ? მე ვიცით წმინდა როგორი უნდა იყოს, არა, მე კი არ ვარ მეთქი წმინდა. ბაბუაი, დედაი, ბებიაი, აგინი მყავდა წმინდა მეთქი და თქვენ მინდა როგორი იყოთ რომ მე ერთი წუთი რაღაცას ჩაგეჭრები რა, დამავიწყდება მე. პატრიარქობა გინდაო, ხო, ეგ რედაქციინეს. ესე იგი, ეს არის გავრცელებული საპატრიარქოში, იმიტომ რომ იცი რა მითხრა ჩემმა ძმა? ჩემო ძმაც იგივე სიტყვები მითხრა. რა გინდაო, რომ პატრიარქად გაღიარონო? წარმოგიდგენია და იგივე სიტყვებით აჩუმებენ ხალხს, რომელსაც სიმართლის თქმა უნდა რა. დედა მოთხოვნილები ეგენი უკაცრავად ამ სიტყვისთვის რა. მე აგერ 2 წლის უკან, გასული წლების უკან ვიყავი ჩამოსული საპატრიარქოში და ერი ბერის შეკრებას ვითხოვდი გონიერი ხალხის. იქ ახლა მირზა შემოვევლე იმას მისი თავისებური რაღაცა ხერხემაზე გაგრას მაშინ ახალად პრობლემა ჰქონდა. იქა გარკვეული ხალხი კი გვერდში მედგა, ტელეფონებით იყო თუ რაც რომ იყო, მაგრამ ბევრმა არ მოვიდა დაიგო და იქა წერილი დაუწერე, 2 ადამიანი დამხვდა იქა. ერთი ნუგზარი მეხლა გოგლიძე, ჩვენი ძმა, იგიც და ჯუნბერი სამართალმა პურიჭამაო მაგიც. და წერილი დაუწერე ლამაზად, აი მათი ენით გასაგებად ყველანაირად, რომ მე რა შემიძლია შეგასწავლო თელ მამაოებს, რომ თვითონ მამაო, რომ რეალურად იგი ღმერთის ენით უკვე სწორად, ანუ 9-2 და 1 არ თქვაო, გინდა სპილი კი არა, 1 არ თქვა რაღაცა და უფალი მალე მოვაო, კი არა და რეალურად რომ გაუცოცხლოი ყველაფერი და ეკლესიაში ყოველდღე მოვიდენ კი არა და ბაჭა მიწა გადავაბრუნოთ ჯანმრთელი პროდუქტი და საქმე დავიწყოთ, ვინ რა ვიცით, აგივაკეთოთ რა. და არა იგი ამ პარლამენტის წინ გადადეგი ვიძახოთ ან ჯვარები ვიწეროთ და დამთავრდა. მე ქრისტიანი კი არა, თვით ქრისტეა ჩემში დაიყო. აჰა, გაშალე ხელი და შენშია, შენ ხარ. მაგას თქმა უნდა იესოს ნაირები ვართ, ხო? იმის სულის ვართ. ერთი მაი გვინდა ჩვენ. და ვინც რომ ამბობს რომ კიო და ბიზნეს დევინახე იგერ უხლებზე დეიჩოკა და სანთელი დაანთო და უფლის წინაშე ჯვარს იწე. მაშინ შემოდი ძმაო, აგერ და ამოგიყვანთ იმ ხახებიდან. რა გინდა? მოდი და ოხრად არ დაგატევიებ იმ ყველაფერს. აი ხეები რომ წამიღე აქიდან და განადგურდა, მაგის გამო კრიშა ამაზრო ქარმა და აგერ წვიმა ჩამომდის. აგერ წვიმა ჩამომდის აგერ. ბიზნამ რომ ხეები წეიყვანა და ბიზნაის მოსაყვანად შვილებიანა გევედი და სააკაშვილს ვებრძოლე. თურმის ერთი ნაგავი არ ყოფილა, მე რეგევიგე, ვინც ებრაელური ხუდი დაიხურა, ყველა იმ წუნპეშია და გინდათ ამოგიყვანოთ აი ქართული სული. აგერ ვართ. გადმოდით ჩვენთან მოგვეცით საშუალება გვერდში დაგვიდეგით, რასაც გეტყვით, რა ფანდური გვინდა თუ მომღერლები, დაგვიყენეთ გვერდში და მოგიყვანთ აგერ. არ მინდოდა ამ თნარების ხმამაღლა თქმა. პუტინსაც და ყველას გინდებიან გიხსნით, ვერ გევიგეთ თუ არა და ამეჟლიტებით ყველა. დაგწყევლით და ისე, მე დავწერე 1 აპრილს დაიწყევლებით მეთქი თუ არ გადმოხვათ ბუნებისკენ არ შემოbrunდებით, დაიგო. გეითვალისწინეთ. 1 აპრილს, მაგ პროცესებში ვიქნებით, მაგას შეკრება მოკრებებში. და რომ არ მოხდეს ეს წევლა, რა ხდება და ჩემი ცხონებული ძმის დაბადების დღე არის. 17 წლის რომელიც იყო საქართველოს ჩემპიონი იყო ჭიდაობაში და მთელი ამბავი გვასახელებდა. ის რომ აღარ ყავდა მე იმ ერთ ძმაში ყველა ძმას ვინც მიწოდებს ძმა თქნერავ იმ ძმას. მე იმის გარდა კიდე 4 დედმამიშვილი მაქვს, 3 ძმა, მაგრამ მე ის ვისი ოფლისუნი მახსოვს და კაცი ხარ და კაცი იყავი ყოველთვის და ტყილზე არ დაიფიცო და რაღაცა მოვიტყვილე იქა რაღაცა რა ბავშვობაში. და ვინც რომ შემასწავლა სიყვარული, ისევ თლი ყველას მაგის დღე არის და მისი საპატივცემულოდ კიდე ის საპატივცემულოდ მისი სულის იგივეა ის იესო ყველა წმინდა სული იქ არის. გამიგე და როგორი რამეა ისე არ მინდა აქიდან რაღაცები თავზე რაღაცები და ჩემნაირი გაჭირვება თუ ყველამ უნდა გედეიტანოს გინდა არ გინდა რომ ზუსტად იესო რომ რანაირად ფლითეს ზუსტად იმის ტოლფასი იყოს და რეალურადაც და ფეხის გულიდან დაწყებული ფეხი ჭილი გინდა ფილტვებზე გინდა უჭზე გინდა აი ხა ჩემს ლაიფებში შემოდიან ძირითადად ერთი და იგივე ადამიანები შენს ასევე რატომ იცი ეს ადამიანები რომლებსაც თავი აქვთ დახსნილი ჯადოსგან და არეშინია და შიშებისგან გათავისუფლებული არიან შემოდიან ლაივში და ხმამაღლა საუბრობენ
მაგრამ აგერ ხედავ, ბევრი მაყურებელი მყავს, მაგრამ არც ერთ სურს შემოვიდეს ლაივში. რატო იცით? შენ კიდევ ჯადოს ზეგავლენის ქვეშ არიან. შენ ბევრს საუბრობ ღვიძლის დაწმენდაზე. ღვიძლის დაწმენდა ისევე სისხლის დაწმენდას ნიშნავს. ესე იგი, გათავისუფლებული ხარ ყველანაირი იმ ჯადოსგან, რომელიც ჯადოც არის საქართველოს თავზე გაკეთებული. მე არ წqინს ამ ადამიანებისგან, ვინც ვერ ითავისუფლებს თავს ჯადოსგან. მაგრამ მე შემიძლია ერთი რამე ვუთხრა ამ ხალხს რა. ხალხო, თქვენ აუცილებლად გჭირდებათ სისხლის დაწმენდა, იმიტომ რომ თქვენ გათავისუფლეთ ამ ჯადოებისგან, რომელიც გააკეთა საპატრიარქოდ საყოველთაოდ და საპატრიარქო აგერ ვიცით ვინც არის უკვე, რომ მოგვიკლა ჩვენ ძირითადი ეროვნული პიროვნება, რომელიც ეროვნული ინტერესებით იყო დაინტერესებული ზვიადი და შემოიყვანა ტანკები, გადაუარა ხალხს და ძალით დაიპყრო ეს საქართველო. ეს არის ივანიშვილი არის მერე, მაგრამ მანამდე იყო შევარდნაძე. თავისი ილია თურთ, თავის ნათლია თურთ, ილია არის მაგის ნათლია და თავისი ჯაბაიესველიანი და იმ ხალხები თურთ. შემდეგ იყო სააკაშვილი და შემდეგ არის ახლა ივანიშვილი. ერთი და იგივე ნაგავია ხალხი. ეს არის ნაგავი, რომელიც უნდა გავაცოცხლოთ. ეს ნაგავი, ეს მარიონეტები, რომლებიც თოჯინებად ყავთ გადაქცეული, შეგვიძლია რომ გავაცოცხლოთ. მასში შეგვიძლია რომ გავხსნათ ქრისტეს ნაპერწკალი და მათ გულში თუ ქრისტეს ნაპერწკალი გაიხსნა, აუცილებლად ადამიანად იქცება და აღარ იქნება ნაგავი. და ეს ხალხი ვინც მიყურებს, ხო? არის ადამიანები, რომლებიც გამოფხიზლების გზაზე არის. ბატარეიკა მიждდება და ერთი წამით უცებ გეტყვი და ჟდება ბატარეიკა თან ახლა. ნახე, ჩვენ რომ აგერ არ ვიცი 5-10 თუ 30 ადამიანი ვინც რომ არის შემოვევლე, მადლს იმსახურებენ ანგელოზებია და აგინის როლს მიიღებენ ამ გაწინებაში, ქვეყნის და დალაგებაში ყველაფერში. და ახლა ნახე რა არის, მე რასაც ვამბობ ეს სია. გარდა ამისა, ხო? ვინც რომ არიან პოლიტიკურად დევანდელი, მაგრამ ქართველი თქვენ და ქართველობა გვინდა და დალაგებს. წაგვიკითხე ექსი, არა ძალიან გთხოვ. გეტყვი ამასაც წაგიკითხავ. რაც რომ მინდა, ნახე რა ხდება, ის რამდენი პარტიაც რომ არიან და 365 თუ რამდენი წელიწადში დღეა იმდენი, ხო? მაგ ყველა ის ლიდერებსაც ვინმე მოუყაროთ, არა მნიშვნელობა ვინსა და რა კუდიანია. მოვიდენ თუ უნდებიან ქვეყნის გახარება, გაწინება, ყველა გავახარებ. მოვიდენ და იმ თითოს რო დაინახავენ, მათი მომხრეები, ასე ოფტომ რომ ყავენ, ჩვენ არ ყავს მენები თუ არა, მათ ხომ ყავენ, რასაც ეთქვია ნალევა ნაправა. იმ ასა ხალხი უკვე აგინი რომ შეიგნებენ დაინახავენ ხალხი, თელი ტელევიზიით ყველა უკვე მოხდება ამითაც გამოგვიძება და 1000 სია არის დაიკო, ეხლა ცოტა სიბრუნელი და იგი აი ზეპირატაც მაგდენად რამდენად მოხდება გამოგვიძება არ ვიცი, მაგრამ აუცილებელია სისხლის გასუფთავება, რომ ადამიანებს ჯადო მოიხსნათ, ეგ ვიცი. აგერ აქა მიწერია გაბრიელ მიქელაძე, აკაკი ჯორჯაძე და ასე პირველი, მეორე, მესამე ასე ჩამოწერილი და ეს რომლე გამოაქვეყნე 1-2 აღმოჩნდა ჩვენი ისე რა ხუმრობით იყო თუ რაღაცა რომ პირველზე მე რატო არ დამაყენეო იქა და რაღაცა გამიგე ასეთი რაღაცა წაკინკლავების მაგვარი ეს ხუმრობა იყო და ახლა მე ვის პირველზე დავასახელებ თუ ვის მე-20-ზე იგერ ხოშტარიას მაგალითად პირიქით 20-ო რა პრობლემაო და 20-ის ყველას ეშინიაო მაგრამ გადამსვლელიაო და მთელი ამბავი ანუ ახლა ვის პირველს ვიტყვი ერთი ვარ და ერთი სათის ნაწილები ახლა აკაკი ჯორჯაძეც ხონებული ეს ცოცხალი აღარა მე მინდოდა ყველა ერთად საჩევკრილი ვიყავით მამისა ჯაფარაშვილიც გაცნობილი მყავდა მაშინ გიორგი ყუხალეშვილს ვერ ვიცნობდი ანუ ისეთი გულით მებრძოლი და არა მნიშვნელობა ახლა ვინ საიდან რაიდან რა როის რა რაფერ რა სიცვამდა თუ რაფერის რა ქონდა და ერთი სიტყვით რა ახლა ჩვენ გვინდა უკვე რაზე იცი გამოსავალზე უკვე და ამ გამოსავალში ელგუჟა ხოჩიაშვილი ამ ადამიანმა ბაბუ ადამიანია ჩამობძანდა აგერ ახლოდან გამიცნო შემოხვდა რაღაცა კი მითხრა იგიც რომ წინამძღვრათო და მეთქი ბაბუ მაი აღარ მითხრა მეთქი და შენ პირიქით თქვენ რა ის მე ვინ რა ოროსანი ვარ ლია კუტალაძე ჩვენი დაიკონა აგერ ფრიდონ სულთანიშვილი ადამიანი თავისებური ხედვები აქვს და არის სწორი მირზა ბრეგაძე რა თქმა უნდა იცნობთ ეს ჩვენი გულისკაკალია რევას თოდრია ბაბუა ამან გამაცნო ის კაჭარავას ყველაფერი შემოვევლე უხუცესი და გამოცდილი და აგენს უნდა ვკითხოთ რომ ძველი ხარის ქაი ხნავსო დავით თორდია ამას ველაპარაკე და თუ საჭირო დარჩები შემოგევლეთ მაო მე ბევრჯერ უთხარი და დავითმა მაგი მითხრა ემზა
მითხარი ეგ აკაკი ჯოჯაძისთან მივედიო, მაგრამ როგორ აიცი აქ იმასთან და რამე კი არა, ჩვენ ერთად მეც თქვენთან ვარ, მე ყველას გეფერებით, მე მინდა რომ ჩვენ ერთად რა მოვწყვეთ და მოვრიგდეთ, არის მაგის იგი გამოსავალი. ნაირად ჯაჭულიანი აგის დაიკო, რაც რომ მომეწონა Facebook-იდან სიგრძნისეულად და სიღრმისეულად, ღმერთისეული, რაც რომ დავინახე, ხო, აგენი გურამ ქართველიშვილი მწვანე ბუნება, ახლა მწვანე ბუნება, ამას იოსები თქვია და სხვაგვარისა, მაგრამ არ უნდა ახლა მწვანე ბუნებითა ადამიანი, მართლა ბუნებრივად ღმერთიდანა, ეული ადამიანია, ეული ანგელოს ნიშნავს, რომ მისი თავისა კი არ ცალია ყველა რომ ყველაფერი კარგად იყოს, სიცოცხლე და სიყვარული. ვლადიმერ ჩუბინიძე, ამან წიგნი აქვს დაწერილი 40 წლის უკან, დღეს რომ წვალობ და გეირვიზეთ, მაგრამ ვერ მოვახერხე აჩქები არ მქონდა და ვერ წევიკითხე თუ არა და მაინტერესებს ჩვენი ერია, ჩვენი ძმა, ვლადიმერ ბარათელი, გია ხუხაშვილი, ეს რა იცი პოლიტიკურ იგინი არიან, აგინი ზოგი გია ხუხაშვილი და იგი არის, რომ განიხილავს პოლიტიკურ რაღაცა. ჩვენიო აკნიშვილებია, შემოგევლეთ. თქვენ რომ გითხარით, თქვენაც რომ იყავით, რა თქვია იმ ბაბუკაც, მაგრამ მიყვარს, კარგად ლაპარაკობთ, თბილი ენა. წაღარ რომ გითხარით და მოუპატიჟოთ მაგით. ველუკაშვილი? ხო, მაგი, ყველა. ნიკოლოზ თემურ მიხაუტიძე, ცხონებული აგიც აღარა, მიხაუტიძე, ნიკოლოზი. ხსოვნა იყოს ყველა, რა, მებრძოლი და გამაცოცხლებელი, გამაღვიძებელი ხალხი იყო, რა, ვერ მუგეშინიან გამოცოცხლითო, რა. მიხეილ საგარელი, ყველა საჭიროა. ეკლესია ვიღას იმაშობა კი არა, ეკლესიიდანაც და ყველა მობრძანით, რა. დავით ნემსაძე, ამის ძმაც მერე გევიცანი, იგიც აღარ მახსოვს სახელი, გიორგი ლილუაშვილი, ემი ჯგუფიდან რომ ისა მე მგონი ზუსტად არ მახსოვს რომელია, გიორგი ხოშტარია, ბასილ კობახიძე, თემურ კანდელაკი, ალეკო ცინცაძე, გული გონიერი, დავით ბალხამიშვილი, სისნამი კარაული და ამასობაში აქ არიან ესე იგი იმ ძალის მფლობელი ხალხი, რომელიც რომ პირადად გამოვესაუბრე და გვესმის ესე იგი ადამიანის სრულყოფილის და ყველაფრის, ხო? და დანარჩენი სიები ერთი რაღაცაზე არ ვიცი და შემომეხია სამწუხაროდ. ბევრი ყავს შემოგევლეთ და ყველა ახლა სიაზე კი არ არის დამოკიდებული ეს ვინც მოვა, ვინც არ მოვა, ეს იქნება და ეს. არა, მაი როგორ აიცი, ვისაც ყური აქვს ისმინოს და რომ ყური არ აქვს, იმას ძალით ჩვენია და იმას ახლა შენ რამდენი ორი შვილი ხო გყავს აი? 3. 3 ხო გყავს, ერთმა 300,000-ად ასე ვიმრავლოს და იცოცხლეთ. მეც 4 მყავს აგერ და მეუღლე მყავს და 4 მყავს და მეუღლე რომ არ მყავს და 4 მყავს. ვისაც ყავენ მეუღლეები დამეწიეთ და გამასწარით, აბა თუ ხართ მაგრები. წამოდით შვილებით, ჩემი შვილები იქ იქნებიან. პატარები ერთად ითამაშებენ და ჩვენ ერთად ვისაუბრებთ. ჩემი ზოგიერთი შვილები საერთოდ გამიემიგრანტენ, იმიტომ რომ აქ რომ ყოფილიყონ, ისეთი სულისიყო რომ იგენი ჩემსავეთ ვერ მოითმენდნენ და ვინც რომე გამაწამა და დამიჭირა, გამომიჭირა და გიჟიაო, იგენს ასე კისრებს დააჭრიდნენ. გამოჭრიდნენ და რომ არ გავაკეთო, ცოდო არ შევიდენო, წევიდენ საზღვარგარეთს. გამიგე? ხო და მთელი საზღვარგარეთში ვინც რომ არიან წასული და რომ აღარ მოხდეს პამპერსებზე ცრემლის დენა და ოფლიო დავაცემოთ მიწაზე, საამისოდ შემობძანდით, რომ ღმერთო გვიშველეო, და გვიშველის და აგერ Facebook-ის გამომგონებელს მოი მადლობა უთხრა, სულ ვაგინებ, რატომ გამოიგონე, მაგრამ ჩვენი გაცნობისა იყოს და დანარჩენი ეს მერე აღარ დაგჭირვებოდეს, იმიტომ თოხს და ლაფატკას ხელს რომ მოვდეთ, ის ჩვენ სულიერად ისეთ გოუგებთ ერთი მეორეს. სხვანაირადაც შევეხმიანებით რა. ყველაფერი კარგად იქნება. კი ბატონო, ყველა დაპატიჟებულია, ყველა. შემოგევლეთ, აბა, როცა სულით გულით და მინდა დევინახო რაც იუდეველებსაც და არა იუდეველებსაც, ქრისტიანებსაც და ყველას პატიჟებს, ვინც მოვა ქრისტეში ერთიანდება. თუმცა იუდეველები ნაკლებად აღიარებენ ქრისტეს. მოკლედ, ემზარ, დიდი მადლობა შემოერთებისთვის და ეხლა მეც დავიღალე, უნდა გავიდე, თორე კარგი, აბა. წაქცევაზე. წარმატებები ყველას და მადლად მოგერგონ ყოველი სიტყვა და კარგად აწუნეთ, სანამ ვერ გაუგე, თუ ვერ გაუგე იმას არ ნიშნავს გიჟია. მოდი რა, დასაწყისში შეიძლება 5 წუთი ვერ მოისმინო და თუ 15 წუთიანი საუბარია, ბოლოსა შეიძლება ყველაფერი, ხო? ამოცანა ბოლოსა ამოხსნილი, ხო? შემოგევლეთ რა. გველის წელი იყოს სიბრძნეს ხო ნიშნავს და იყოს და იყოს. სიბრძნის წელი იყოს, ამინ. ამინ.
აბა ამინ. გემშვიდობებით ახლა მეგობრებო, კარგად იყავით და გაუზიარეთ ვიდეო და თუ ვიდეოს არ გაუზიარეთ აუცილებლად ის პოსტი. ამ ვიდეოში ჩავაგდებ მე ლინკს, იმ პოსტის ლინკს და ის ლინკი გაუზიარეთ აუცილებლად. იქ ჩამოყალიბებულია რა როგორ იქნება და წერია ყველაფერი ნათლად. ასე რომ გემშვიდობებით ახლა მიხარიხართ და გაგიცნობთ აუცილებლად ყველას 21-დან 23 მარტამდე. ამა წლის. აბა კარგი.